მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. ტრადიციულად ვაგრძელებთ TV36-ის ეთერში და ჩვენ სოციალურ ქსელებში პოლიტიკურ მიმოხილვებს. ამჯერად გადავწყვიტეთ, რომ დღევანდელი შეხვედრის და საუბრის თემად შეგვერჩია საკმაოდ მეტად აქტუალური საკითხი, რაც ეხება განათლების სისტემის რეფორმას საქართველოში. მოგეხსენებათ, სულ ახლახანს განათლების მინისტრმა დაანონსა საკმაოდ ხმაურიანი რეფორმა, რომლის ფაქტიურად ყველა პუნქტი გახდა სამსჯელო საგანი, რადგან ხშირ შემთხვევაში არც ისე მომხიბვლელად არ გამოიყურება მთავრობის კრიტიკოსებისთვის, მათ შორის მეც ძირითად ნაწილს ამ სკეპტიციზმისას ვიზიარებ, რაც შეეხება რეფორმის ინიციატივებს. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დღეს რამდენიმე სტუმარი გვყავდეს. პირველ ბლოკში ვისაუბრეთ სასკოლო განათლების რეფორმაზე, რომელსაც საქართველოს მთავრობა აპირებს უახლოეს მომავალში რომ ჩაატაროს და ხოლო მეორე ბლოკში გვეყოლება ორი სტუმარი ასევე, რომლებიც ჩემთან ერთად ისაუბრებენ უმაღლესი განათლების, უფრო კი ალბათ სწორი იქნება ვთქვათ, საჯარო სახელმწიფო უნივერსიტეტების რეფორმის კონცეფციაზე. პირველი ბლოკის სტუმრები გახლავთ ბატონი შალვა მინდაძე. ის გახლავთ მასწავლებელთა ეროვნული ჯილდოს 2025 წლის კონკურსის ფინალისტი, ასევე გიორგი ჭაუჭიძე, რომელსაც ჩვენი მაყურებელი ალბათ უკეთესად იცნობთ, ისიც გახლავთ მასწავლებელთა ეროვნული ჯილდოს მფლობელი და ისიც მასწავლებელი. შესაბამისად, ამ ორმა ადამიანმა ალბათ ჩემზე და ბევრ მაყურებელზე უკეთესად იცის როგორც სკოლის პრობლემები, ასევე ბევრი აქვთ ნაფიქრი თუ რა უნდა შეიცვალოს იმისთვის, რომ ქართული სკოლები და ზოგადად სასკოლო საშუალო განათლება გახდეს უკეთესი და უფრო ეფექტური ჩვენი მომავალი თაობისთვის. მოგესალმებით. მოგესალმებით. სალამი მშვიდობისა, მადლობა ეკა კიდევ ერთხელ და წარმატებას გისურვებთ. მე მინდა რომ პირველ რიგში რაც ყველაზე მეტად ალბათ უმრავლესობას მოგვხვდა თვალში და არ მოგვეწონა და კითხვის ნიშნები დაბადა, ამ თემით დავიწყოთ. ეს არის მინისტრის ინიციატივა, რომ ყველა სკოლაში, ყველა საჯარო სკოლაში უნდა ასწავლონ ამიერიდან, ნუ მას შემდეგ რაც ეს სახელმძღვანელო დაიწერება, უნდა ასწავლონ ერთი სახელმძღვანელოთი, ანუ ერთი და იგივე საგანი ყველა სკოლაში უნდა იყოს ერთი სახელმძღვანელოთი. რამდენად მიზანშეწონილად მიგაჩნიათ ეს, რა შეიძლება იყოს ამის კარგი მხარე და რა შეიძლება იყოს ამის ცუდი მხარე? თუ გიფიქრიათ ამ საკითხზე და ზოგადად თქვენი მოსაზრება რომ გაგვიზიაროთ, დავიწყოთ ჩვენი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მივესალმები თქვენს ტელემაყურებლებს. რამოდენიმე დღის წინ გვქონდა სხვათა შორის მე და გიორგის ზუსტად ამ საკითხზე დისკუსია სხვა სტუმრებთან ერთად და იქაც და ყველგან მათ შორის რაც ეს ეგრეთ წოდებული, როგორც საჯაროდ გაპიარდა განათლების რეფორმად წოდებული რეფორმა, მოიცავს მათ შორის ერთი გზამკვლევის, ერთი სახელმძღვანელოს შექმნის და დაწერის იდეას. და ეს პრობლემა, სხვათა შორის შეიძლება ჩვენ აღვიქვათ, რომ პრობლემაა, ან შეიძლება არ აღვიქვათ, გააჩნია რომელი მიმართულება უფრო გვიზიდავს. თუ განვიხილავთ ჩვენ ზოგადად ჩვენს ქვეყანას იმ რელსებზე, რასაც რაიმეს გაკეთება დემოკრატიული პრინციპით ჰქვია, მაგალითად ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღებაში უნდა იყოს ჩართული მრავალმხრივი საზოგადო ბლოკი, ჯაჭვი, რომელიც გარკვეულ მიზეზს, შედეგებს, ამ შემთხვევაში ისე ჩამოაყალიბებს და წარმართავს და შექმნის, რომელიც ყველა მხარის ინტერესს დაიცავს და გაითვალისწინებს. თუ ასე გავყვებით, მაშინ შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ერთმა სახელმძღვანელომაც შეიძლება ჩვენ მართლა პრაქტიკული შედეგი მოგვცეს სკოლაში. ანუ რას გულისხმობთ? მე კარგად ვერ მაგალითად, იგულისხმება ის, რომ იერარქიული პრინციპი უნდა იყოს დაცული. მაგალითად, როცა რაღაც გადაწყვეტილება დემოკრატიულ სახელმწიფოში მიიღება ზემოდან პირდაპირ დაძახებით და პირდაპირ ვამბობთ, რომ ჩვენ ეს რეფორმა უნდა გავატაროთ იმ დროს, როცა სასკოლო საზოგადოება, რომელიც ალბათ ყველაზე ფაქიზი სივრცეა რეფორმის გატარების ნაწილში და ჩვენ ყოველთვის რაღაც რეფორმას რომ ვატარებთ ხოლმე, არასდროს კვლევას არ ვატარებთ, ბაზრის კვლევას, რასაც ისინი ეძახიან, არსად ამისი შედეგები არ დევს და ხელმისაწვდომი არ არის ძირითადად ჩვენთვის და რაც ყველაზე მთავარია, სასკოლო სივრცეში მასწავლებელი მთავარი რგოლი, რომელმაც ეს უნდა გაატაროს და ფაქტობრივად ამ სახელმძღვანელოთი ასწავლოს, ის ჩართული არ არის ამ პროცესებში. ასე რომ ჩვენ რეალურად ყოველთვის რაღაც რეფორმას, რასაც არ უნდა ვატარებდეთ, ვატარებთ ყოველთვის იმ პრინციპებზე დაყრდნობით, რაც კონკრეტულ მინისტრს და კონკრეტულ მინისტრთა კაბინეტს ერგება და მათ ინტერესს. აი ამ ნაწილში რა პოლიტიკური მიზნები დევს, ეს უკვე ცალკე განსახილველი საკითხია, მაგრამ რაც შეეხება განათლებას, განათლების ნაწილში მსგავსი პრაქტიკები ჩვენ ბევრი გვაქვს, მაგალითად ჩინეთშიც, რუსეთშიც, ევროპაშიც არის მსგავსი ფინეთის მოდელი, მაგალითად ერთ-ერთი ასეთია, სადაც იქაც არის პრინციპი შექმნილი, რომ სახელმძღვანელოები იწერება მსგავსი მიდგომით, მაგრამ იდეა, რომ დელეგირების პრინციპი არსებობს, დეცენტრალიზებულია ყველა ეს ნაბიჯი, სანამ ჩვენ ერთი წიგნის დაწერამდე მივალთ, ხომ, იქ არის ძალიან გამჭვირვალე, რაც ჩვენთან თითქმის არასდროს ნებისმიერი რეფორმის გატარების შემთხვევაში, არა მარტო წიგნის დაწერის დროს, ერთი წიგნის, ერთი სახელმძღვანელოს შექმნის დროს არ არის ფაქტობრივად გამჭვირვალე და ჩვენ შედეგს ვიღებთ, რომ ერთი მინისტრი მოვა რაღაც რეფორმას დაგეგმავს, გაატარებს, ან ვერ გაატარებს, მერე აღმოჩნდება, რომ ცუდი იყო ეს, უი არ იმუშავა საბოლოო ჯამში და შემდგომ ისევ იცვლება და ფაქტობრივად ჩვენ ბოლო 30 წელია, რაც შეიძლება ითქვას, რომ გავხდით დამოუკიდებლები და თუ ვართ დამოუკიდებლები, ეს ცალკე განსახილველი საკითხია, სასკოლო სივრცეში ვქმნით ისეთ და ვაკეთებთ ისეთ რაღაცეებს, ვაშენებთ ისეთ სკოლას, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ჯერ არც გვიფიქრია, როგორ საძირკველზე ვაშენებთ და რა პრინციპებზე ვაშენებთ, ეს ერთი. მეორე, ანუ ინიციატივა ყოველთვის ზემოდან ქვემოთ მოდის. კი, ანუ იერარქიული პრინციპი დარღვეულია, დელეგირების პრინციპი დარღვეულია, დემოკრატიული პრინციპი დარღვეულია, ავტოკრატიული ნაწილი გვაქვს ძირითადად გაძლიერებული ყოველთვის კონკრეტული ადამიანების მხრიდან, რომ მე ვიცი და მე შემიძლია ეს გავაკეთო უკეთესად და თქვენ ეს არ შეგიძლიათ და რაც ყველაზე მთავარია, თანამედროვე სამყაროში ონლაინ სივრცეში, როცა შეგიძლია ნებისმიერი ტიპის თუნდაც პანელური შეხვედრები მოაწყო სასკოლო საზოგადოებასთან, მასწავლებლებთან, ექსპერტებთან, პროფესორებთან, ვინც ამ პროცესში რეალურად უნდა იყვნენ ჩართულნი და არა 16, 15, 10 ადამიანთან, რომელთა ჯგუფში ჩემავალი, ასე ვთქვათ, პროფესიული ხარისხი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას და არც ვიცით რეალურად, ხო, რა ფონი აქვთ მათ ცოდნის, აი ამ ფონზე ყოველთვის გადავწყვეტ ხოლმე და ჩვენ რატომღაც ჩვენივე თანამდებობები გვაძლევს კონკრეტული ნაბიჯების გადადგმის უფლებამოსილებას, რომელიც პრაქტიკულად არაფერზე არ არის გამყარებული და ესეთი რაღაცა, რომ ყინულზე ფეხი დაადგა და როდის აგისრიალდება არ იცი ამ შემთხვევაში და ნელ-ნელა ფრთხილი ნაბიჯებით იარო და თუ გაგიმართლებს და გახვედი ბოლოში ხო კარგი და თუ არ გაგიმართლებს და არ გახვედი, იქნება საბოლოო ჯამში და რა ვიცი, დაეცემი და საბოლოო ჯამში იტყვი, რომ არაუშავს ავდგეთ და ამას ვაკეთებთ თითქმის ბოლო ათეული წლებია და ხან ერთი მინისტრი ეწირება ამას, ხან მეორე მინისტრი ეწირება ამას და რეალურად მთავარი რგოლი, ფუნდამენტი, ვინც სკოლას მართავს, იმიტომ რომ ეს რგოლი მასწავლებელი რომ ერთხელაც, რა ვიცი, თუ გვეღირსა და გაიღვიძა მაგალითად და დაიწყო კითხვების დასმა, საბოლოო ჯამში აღმოჩნდება, რომ მასწავლებელთან არაფერი არ მიდის. ჯერ რომც ვისაუბროთ სახელმძღვანელოს დაწერაზე, სახელმძღვანელო არის არამთავარი ფუნქციური მატარებელი, რაღაცა სწავლების მატარებელი თანამედროვე სამყაროში. ჩვენ თუ ვსაუბრობთ თანამედროვე სწავლების პრინციპებზე, წიგნი მასწავლებელს ჩემ შემთხვევაში, ჩემ პრაქტიკიდან გამომდინარე გეუბნებით, არაფერს აღარ ცვლის. ამ წიგნს როგორ შემოატრიალებ და როგორ დაატრიალებ, ჩემ შემთხვევაში, ხო, არაფერი ბერკეტი აღარ აქვს ერთი შეხედვით ამას. მაგრამ კარგი ვთქვათ, რომ წიგნი დაიწერა. პრაქტიკაში ეს არის შემდგომი ნაბიჯი, რომ ეს მოდის სკოლაში, შემდგომ სკოლებში ამას გაავრცელებენ, მასწავლებლები არც ალბათ ვერ გამოცდიან პრაქტიკაში, როგორც ახლა უახლესი ბოლო წიგნები ფაქტობრივად სექტემბერში რომ მივედი სკოლაში, პირდაპირ სამი წიგნი მქონდა, ისე რომ ავტორებსაც კი არ ვიცნობდი, არც შეხვედრები გქონია არაფერი და გვითხრეს, რომ ერთ-ერთი აირჩიეთ, ისე რომ წიგნი არ წამიკითხავს საერთოდ რეალურად და ანუ თუ ჩვენ უბრალოდ წიგნის დაწერაში ვეჯიბრებით,. ვინ კარგ წიგნს დაწერს, ხო? მე მგონი გიორგიმ რამოდენიმე დღის წინ აღნიშნა. მაშინ წიგნი დავწეროთ 5 წლის განმავლობაში 10 წელი ვწერდეთ ერთ წიგნს და ვისიც კარგი გამოვა, ის ავიღოთ საბოლოო ჯამში. ან საერთოდ რა არის კარგი წიგნი, ხო? აი ამაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება, ვისთვის რა არის კარგი წიგნი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, კურიკულუმი პირადად ჩემი ისეა შექმნილი, რომ იქ წიგნის გამოყენების პროცენტული მაჩვენებელი ალბათ 20-ია. უბრალოდ სათაური შეიძლება ავიღოთ წიგნი, დღეს ეს სათაური გვაქვს და ამ სათაურზე მოდი ახლა ავიღოთ თიხა და დავზილოთ ეს თიხა და მაგალითად ჩუმერებზე შეიძლება მთელი ერთი კვირა თიხის წარწერები გავაკეთებინო ლურსმნული და საერთოდ წიგნის იდეა რომ იქ წყაროები ჩაწერონ, ფაქტობრივი ცოდნა მოიტანონ, წიგნები, წლები და აი ამით გააჯერონ, საერთოდ არ მჭირდება იმ დროს, როცა თიხა მჭირდება მე რეალურად მხოლოდ და ამ თიხასაც მე ვყიდულობ და რესურსი არ მაქვს საერთო ჯამში სასკოლო რეფორმას თუ ვატარებთ, წიგნი მე ნამდვილად ვერ მიშველის როგორც ერთ მასწავლებელს, მირჩევნია რესურსებით დახუნძლული, ასე ვთქვათ, საცავი მქონდეს და იქედან მერე წიგნი შევქმნა, ვიდრე ქაღალდი მქონდეს რაღაცა 200 გვერდიანი, რომელშიც რომელიმე მინისტრის, რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის იდეოლოგიური ნარატიული ხედვა ეწერება, გნებავთ, აიღეთ ნებისმიერი ქვეყნის წიგნი ისტორიის მათ შორის და ჩინეთში ეს პოლიტიკური ნაწილია პირდაპირ ცენტრალიზაციის, რუსეთში ეს 2013 წლიდან დაიწყო პუტინი რომ მოვიდა პირდაპირ ეს გააკეთა და უნდოდა გაერთფეროვნება ყველაფრის და მოდი ახლა წიგნები ავიღოთ და დავწეროთ ისეთი როგორც გვინდა, მაგრამ რეალობა კიდევ ერთხელ ვამბობ, სკოლებში არის კრიტიკული და წიგნით შეგვიძლია მარტო ღუმელი ავანთოთ სოფლის სკოლებში, რომელშიც გათბობაც კი არ არის მაგალითად და იმ წიგნს ბავშვი შეიძლება ფურცლებიც კი ამოახიოს, დაახატოს რაღაცა ნაპოლეონს კარიკატურულად წვერები გაუკეთოს და ეს წიგნი ამაში გამოიყენება ძირითადად ხოლმე საბოლოო ჯამში. ანუ ერთს ვსაუბრობთ, ერთი მიზნები გვაქვს და მეორე რეალობა გვაქვს, რომელშიც საერთოდ მგონია ის ფეხბურთელები მათ შორის, ვინც ამ წიგნს იდეაში ამ რეფორმას უდგანან სათავეში, საერთოდ არც გამოუხედავთ 2000 სკოლაში რა ხდება, არათუ რა ხდება. აგერ გიორგი ერთ-ერთი დირექტორობის მსურველი იყო და მეც მათ შორის, თუნდაც ახალგაზრდა მისი კოლეგა, რომლებიც არც კი მიგვიშვეს არათუ დირექტორობამდე, საერთოდ გამოცდა ჩავაბარეთ და ნუ რა სერტიფიკატ ფურცელიც კი არ არსებობს, რომ გამოცდაზე გავედით, მე მგონი და ესეც არ გჭირდება თუ რათ გინდათო, იმიტომ რომ თავადვე ყველაფერი თავისი არსით მოსვლის დღიდანვე შექმნეს და ააშენეს პოლიტიკურ იდეოლოგიაზე, რომელშიც განათლება ერქმევა სახელი, კულტურა ერქმევა ამ ყველაფერს თუ რა სახელს დავარქმევთ, ანუ შესაკრებთა გადანაცვლებით ნამრავლი არ იცვლება პრინციპი გვაქვს და ასოების გადანაცვლებით შედეგი არ იცვლება პრინციპი გვაქვს. ჩვენ ისტორიის წიგნს დავარქმევთ მათემატიკას თუ მათემატიკის წიგნს ქიმიას დავაწერთ, რეალურად ყველა არის ცალკეული მაკულატურა, რომელსაც ავტორები ეცვლება, წყაროები ახლდება ხანდახან, ნარატივები იცვლება, შეიძლება ბიძინას ნაცვლად მიშა ჩაწერონ კარგია, მერე მიშას ნაცვლად, რა ვიცი, კალაძე ჩაწერონ და ასე სახელები იცვლება და საბოლოო ჯამში მასწავლებელი და მოსწავლე, რაც მთავარი არსია სკოლის იდეოლოგიის, რომ ვისთვის წერთ ამ ყველაფერს, რომ მოსწავლემ შეძლოს კიბეებით, კი სკოლა ხო კიბეა რეალურად და ამისი თავისი არსი ჯერ კიდევ ანტიკური სამყაროდან შექმნის იდეა იყო, რომ მოსწავლეს ჩვენ მივცეთ საფეხურებრივი განვითარების საშუალება და რეალურად 12 წელი მოსწავლე წიგნის მეტს, ანუ ფურცლების მეტს არაფერს არ იღებს. და ჩვენ ვიმყოფებით და ვართ 21 საუკუნეში, ყოველ შემთხვევაში თავი მოგვაქვს პროგრესულ მოაზროვნე საზოგადოებად. თავი მოგვაქვს რაღაცა ევროპული სტანდარტების გამტარ საზოგადოებად, გინდაც დიქტატურული საზოგადოების გამტარ საზოგადოებად, არსებითი მნიშვნელობა ამას არ აქვს, აქაც უკვე მარტო სახელებიღა იცვლება და პრაქტიკული ნაწილი გვრჩება უკან. ამიტომ რამდენიც არ უნდა ვატრიალოთ ჩვენ ნებისმიერი რეფორმა, მათ შორის მასწავლებლის პროფესიული განვითარება თუნდაც, რომელსაც იქაც იგივე არაფერი არ იცვლება, უბრალოდ ეხა ცდილობენ რომ რაღაცა რესურს ცენტრები უკვე 10 წელი რო არაფერს არ აკეთებენ და ხელფას პრაქტიკულად არაფერში არ იღებენ, ამოქმედონ, იმიტომ რომ მართლა უკვე ყველა ყოველთვის ბოლოს ხვდებოდა, რომ ეს რესურს ცენტრი არის, რა ვიცი, მეზობლების და ნათესავების დასასაქმებელი ადგილი. და თუ გინდა რესურს ცენტრში დასაქმდე, აუცილებლად ნეპოტისტური პრინციპებით უნდა მოხვდე იქ, სხვანაირად ვერ მოხვდები. რეალურად ეს ამისთვის რომ რაღაცა გადაფარონ და უკვე ცალსახად და ცხადად რო იკვეთება, უნდათ რომ რაღაცა უფრო მეტი ფუნქცია მიანიჭონ და რასაკვირველია ამასაც პრაქტიკული დატვირთვა ჩემი ღრმა რწმენით არ ექნება და ჩვენ ისევ იგივე წრეზე წავალთ. აი, ძალიან შავად და დრამატულად აღწერეთ სიტუაცია და ფაქტიურად ყველაფერი გამოდის თქვენი ნათქვამიდან, რამდენადაც გავიგე, რომ ყველაფერი რაღაც პოლიტიკური მიზნის და პოლიტიზირების მე მინდა რომ არ იყოს ასე. ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს და ალბათ ეს არის ყველაზე მყარი ლოგიკური დასაბუთება იმ ინიციატივების, მით უმეტეს თუ მათ რაღაც ერთიან ჭრილში შევხედავთ, რომელიც მინისტრმა გამოაცხადა. მაგალითად, ეხლა თუ კი ერთიანი სახელმძღვანელოს ფუნქცია თქვენ ასე წარმოგიდგენიათ, გაცილებით უფრო ნათელია ეს მიზანი, როდესაც ვსაუბრობთ ჯარის გაკვეთილებზე, რომელიც ასევე ერთ-ერთი ინიციატივაა, რომელიც ერთი შეხედვით ძალიან ლამაზად გამოიყურება, რატომაც არა. სილამაზე ნამდვილად გვიყვარს, კი. დიდი ხნის წინ, როცა მე სკოლაში ვსწავლობდი, გარკვეულ მომზადებას გავდიოდით, რომელმაც არა მგონია რომ ჯარისკაცებად გამოგვზარდა ან გოგო ან ბიჭი, მაგრამ ალბათ რაღაცა მინიმალური თავდაცვის უნარების კატასტროფების დროს, საგანგებო მდგომარეობების დროს მოქცევის რა არის სწორი, რა არასწორი, როგორ უნდა მოიქცე. ამის სწავლება ზოგადად არ იქნება არასდროს, არც ერთ რეალობაში ცუდი. მაგრამ გაჩნია ხო, რა სულისკვეთებით და რისთვის აკეთებ, თუ კი ამ ყველაფერს გვერდით მეორე ინიციატივა უდევს, როგორიც არის სამხედრო რეჟიმისებრი გარემოს შექმნა სკოლაში, ტელეფონების ჩამორთმევით, რომელიც ასევე ძალიან კარგად გამოიყურება, იმიტომ რომ ტელეფონზე დამოკიდებულების პრობლემა ერთ-ერთი, ხო, ერთ-ერთი ზოგადად არსებობს ისედაც კანონი არსებობდა ტელეფონებს, აი მე პირადად დამრიგებელი ვარ და ვერავინ ვერ აგიკრძალავდათ ამის წართმევას. ისედაც ვარწმევდი ჩემს მოსწავლე, ანუ რა შეცვალეს ვერ. მაგრამ ალბათ ართმევდით გაკვეთილის მიმდინარეობისას და არა მთლიანად ვართმევდი, ეს მშობლების თანხმობით ბუნებრივად ხდება, ანუ რაც მინდა ეს კანონი რაც მინდოდა ამისი, ვიღაცამ ზემოდან დამიწეროს კანონი. ხო, ანუ მთავარი ხო, ანუ ახლა აქამდე მინდოდა ხო, ანუ ეხლაც იგივეს ვაკეთებთ, ხო. აქამდე მინდოდა მივსულიყავი ზუსტად, რომ რაც თქვენ ახსენეთ მშობლების თანხმობით, ეს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია, რომელიც ნებისმიერი ასეთი ინიციატივის ნორმალურ საზოგადოებაში, ნორმალურ სკოლაში განხორციელებისთვის არის მთავარი წინაპირობა. თუ ჩვენ შემოგვაქვს მაგალითად სკოლის ფორმები სკოლაში, ჩვენურად გამოიყურება, მეც ალბათ ჩემი შვილი რო რომელიმე მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო სკოლაში სწავლობდეს, ნამდვილად ვიამაყებდი ამ სკოლის ფორმით, მაგრამ როდესაც სავალდებულო ხდება და სახელმწიფო თანამდებობის პირი წყვეტს ყველას ნაცვლად, როგორი ფორმით და როგორი ტანსაცმლით უნდა იარონ ჩვენმა შვილებმა სკოლაში, ეს ჩემთვის იმაზე დიდ პროტესტს იწვევს, ძალიან გულწრფელად რო ვთქვა, ვიდრე სახელმძღვანელო, იმიტომ რომ აი ჩავაცვათ ფორმები, რომ გალამაზდნენ და შივრები შიმშილი გადაფარონ. და ზოგადად შეეჩვიონ ერთგვაროვნებას და ერთფეროვნებას და რაღაცნაირად მორჩილებას რაღაცა იმ წესს ლამაზად შეფუთულს, მაგრამ რაღაცა ისეთი ერთიანი წესრიგისადმი, რომელიც კლავს ინდივიდუალიზმს, რაც აი ამ ასაკში, რასაც რა პერიოდშიც ადამიანი სკოლაში ატარებს და როდესაც ის ყალიბდება, ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან. ბუნებრივია რაღაცა ჩარჩოები ცხადია, რომ საჭიროა და დისციპლინის მიჩვევა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია ალბათ, რასაც სკოლა აკეთებს და რეალური ცხოვრებისთვის მომზადება ბავშვური ასაკიდან უკვე დიდის ასაკში გადასასვლელად, მაგრამ რამდენად არის ამისთვის საჭირო სამხედრო წესრიგში ბავშვების გადაყვანა, ეს ცალკე საკითხი. არის ქვეყნები, რომელიც ამ წესებს მისდევენ და ამას ხშირად იშველიებს ჩვენი მთავრობის წევრები იშველიებენ, როდესაც რამე ახალი გამკაცრებული ინიციატივა შემოაქვთ ხოლმე. ჩინეთი და რუსეთი. ხო, ხშირად არა მხოლოდ ევროპის ქვეყნებში ცალკეულ საკითხებზე ახლა ფორმებს ეხებათ, რაც შეიძლება მოიყვანონ მაგალითად, თუმცა იქ არასოდეს არ ჩადიან სიღრმისეულად, ეს არის ვთქვათ სახელმწიფოს მიერ დაწესებული სავალდებულო საყოველთაო მთელი ქვეყნისთვის, თუ არის ცალკეული სკოლების ინიციატივები, რომლებიც მშობლებთან გაფორმებული კონტრაქტის ფარგლებში სრულდება და სწორედ აი ამის საფუძველზე არიან ბავშვები ვთქვათ იმ წესრიგში. ეს უკვე სხვა საკითხია, ჩვენ მოგვეწონება თუ არ მოგვეწონება, მე ზოგიერთი კერძო სკოლის წესიც შეიძლება არ მომწონდეს, მაგრამ ჩემი უფლება მოსილება მთავრდება იქ, სადაც იმ ბავშვების მშობლების იწყება, ხო, ბუნებრივია. გიორგისთან გადავალ, ხა დიდი გადასვლა კი გამომივიდა, მაგრამ აი ამ დანარჩენ ინიციატივებზე რას ფიქრობ? რაზეც ასე ვთქვათ, შევეხე ახლა ჩემი საუბრისას, რომელიც ყველა თითქოს ერთიანი სულისკვეთებით არის, ერთი სახელმძღვანელო, ერთნაირი ფორმები, ყველა ბავშვი ერთნაირი. სად არის ადგილი? ინდივიდუალიზმისთვის და განსხვავებული ბავშვებისთვის, როდესაც ყველამ ვიცით, ვისაც ბავშვებთან შეხება ქონია ოჯახში იქნება თუ სკოლაში, რომ ყველა ბავშვი არის განსხვავებული და აქამდე თითქოს გვეგონა, რომ რაღაცა ინდივიდუალური მიდგომით მივდიოდით და ეს იყო სახელმწიფო პოლიტიკაც, რომ ყველა ბავშვი ინდივიდია და ინდივიდუალურ უნდა მიუდგეთ და უცებ ვერთვებით სრულიად ახალ პოლიტიკას და ახალ რელსებზე. კეთილი. შალვას რაღაც ფრაზით დავიწყებ, მშობლებთან შეთანხმებით, ტელეფონებს ვართმევ, ვდიო და ასე შემდეგ. და მოდი ეს შეკითხვა დავსვათ, რას ვეკითხებით მშობლებს? აი ჩვენ ხო სისტემის რეფორმაზე ვლაპარაკობთ მაგალითად და მთავარ მომხმარებელს სინამდვილეში რას ვეკითხებით ჩვენ, რომ ტელეფონები ჩამოვართვა თუ არა შვილს უთანხმებ. და მინდა შეგეკითხო, იმას თუ უთანხმებ, რა უნდა ასწავლო იმის შვილებს? არ ვუთანხმებთ. და საერთოდ ასე რომ მივუდგეთ, რომ წარმოვიდგინოთ სისტემა, რომელიც ჩვენ გვაქვს, საიდანღაც ხო შეიქმნა. და ვამბობთ ხოლმე და ვადარებთ, გვინდა რომ დასავლურ წარმატებულ საგანმანათლებლო სისტემებს შევადაროთ, ხო? და იქ ასეა და ჩვენ გვინდა რომ ისეთი იყოს. და ამისთვის ვცდილობთ ხოლმე, რომ რაღაცები ასე ცენტრალიზებულად, მთავრობის გადაწყვეტილებებით შევცვალოთ. არადა სინამდვილეში ის სისტემები სულ სხვანაირად არის აგებული. სხვანაირად მიიღეს ის სისტემები, მაგალითად შვეიცარიაში სხვანაირად მიიღეს, ფინეთში სხვანაირად მიიღეს. ანუ როგორც ბუნებრივი განვითარებით საზოგადოებამ, რაღაცა გარკვეული ფორმაციის, თავისუფალმა ადამიანებმა, ყოველ შემთხვევაში ჩვენზე ყოველ შემთხვევაში თავისუფალმა ადამიანებმა, ადამიანებთა თემებმა, გარკვეულ მიკროსაზოგადოებებმა შექმნეს პირდაპირი გაგების სკოლები, ააშენეს, ნახეს ვიღაც მასწავლებლები, შემდეგ გაფართოვდა ვთქვათ ტერიტორიულად და გადაწყვიტეს, რომ უფრო ეკონომიისა და ასე ვთქვათ, სწორი გადაწყვეტილები, ეფექტიანი გადაწყვეტილებების მისაღებად, მოდი რაღაცა საერთო ქსელები შევქმნათ და ჩამოყალიბდა ბუნებრივი განვითარების გზით ეს სისტემები. და ჩვენ სამწუხაროდ რაც ეშლებათ ხოლმე ბევრჯერ და ბევრს ჩვენთან არის იმის მცდელობა, რომ ასე ჩამოყალიბებულ რაღაც სისტემას, რომელიც ჩვენ მოგვწონს, დავამსგავსოთ ჩვენი სრულიად ტოტალიტარული საბჭოთა კავშირისგან მიღებული და დღემდე არსობრივად უცვლელი სისტემა. და ეს ემსგავსება ხოლმე რაღაცა რომ წარმოვიდგინოთ, რაღაც ესე იგი კოსმეტიკურ რაღაც ცვლილებებს, რომელიც კურიოზულად გამოიყურება ხოლმე ეს. იგივე ეხება, აი ამ შეკითხვით დავიწყე, კაცო, კითხე მშობლებს რა ვასწავლოთ, ხო? ანუ ვეკითხებით, ხო? ჩვენ დაგვიწერეს რაღაცა სტანდარტები, რაღაცა კურიკულუმები გვაქვს მოცემული და შესაბამისად ამ გადაწყვეტილებებით, რომელიც იცვლება ხოლმე პერიოდულად, ვიღაცას მოუნდება, რომ ჯარი ასწავლოს თუ რაღაცა სამხედრო საქმე ასწავლოს, მე კი არაფერს ვერ რჩი, არც სამხედრო საქმეს ვერ რჩი, არც რელიგიას ვერ რჩი, არც ჰიგიენის საქმე, არაფერს არ, არც მათემატიკას, არც ბიოლოგიას და ასე შემდეგ, მაგრამ და ამ საწყალ ბავშვებს შემო ვითომ აკლიათ საგნები გესმით, ეს თუ 15 საგანი არ არის საკმარისი და მოდი დავამატოთ კიდევ და რაღაცა ხო, ანუ უფრო გავაქციოთ სკოლიდან. ხო, შესაბამისად, თავიდანვე წარუმატებელი იქნება, რასაკვირველია ეს ნებისმიერი გადაწყვეტილება შეეხება ეს, ანუ ამ სისტემაში, როცა ჩვენ გავაგრძელებთ ასე სიარულს, იქნება წარუმატებელი, ცხადია და ბატონო, ჩვენ ვიცოცხლებთ, იმედი მაქვს და 5 წლის მერე ჩვენ ისევ დავიწყებთ, რომ ახალი რამე მოვიგონოთ. კიდევ ახალი თემა და ახალი დისკუსია. თუნდაც ახლა მე ერთი სული მაქვს, აი არ დაგიმალავთ და იმდენად მინდა, რომ ეს ერთი დაწერილი სახელმძღვანელოებები ვნახო, ანუ ერთი სახელმძღვანელოები. დღეს ასეა თუ ისე გარკვეული რაღაც სივრცე არსებობს კიდე ნამდვილად, თუმცა გულახდილად ჩვენ გვისაუბრია ამაზეც კიდევ. არსობრივად ჩემთვის ფაქტობრივად ისეთივე მიუღებელი სიტუაციაა დღეს, ან დღემდე რაც იყო წლების განმავლობაში, ვიდრე ახლა რასაც აპირებენ, იმიტომ რომ ვთქვათ,. ასევე მიუღებელია და ასევე შეუსაბამოა, ასევე არ არის მოსწავლეზე და მშობელზე ორიენტირებული ერთი სტანდარტით დაწერილი სახელმძღვანელო, აი ისტორიის სტანდარტი, მაგრამ მათემატიკის სტანდარტი ჩვენ ერთი გვაქვს ყველას. ნუ აქაც ხშირად იშველიებენ იმას, რომ არის ესეთი ქვეყნები, მათ შორის დასავლეთ იყოს ბატონო, კი, კიდევ ვიმეორებ, ნახეთ, რომც იყოს დასავლური და რაც არ უნდა წარმატებული მაგალითები მომიყვანოთ თქვენ, იქ მივიდნენ სხვა გზით, თუ კი ვინმე მივიდა ერთ საერთო სტანდარტზე, რომ თავიდან იყო დაუშვათ რაღაცა კანტონში თუ რაღაცა საგრაფოში თუ რაღაც პროვინციაში გარკვეული წესებით შემუშავებული რაღაც, შემდეგ შეჯერდნენ სხვა რამეზე, მიიღეს მართლა თავისუფლად გადაწყვეტილებები ან გამოსცადეს დროში და მართლა საუკეთესო ვერსიები შეარჩიეს და ჩვენ შემთხვევაში ხო ასე არ ხდება. ეს სახელმძღვანელოებს რაც შეეხება აი მანდ ერთ პრაქტიკულ რაღაცას დავამატებ, თქვენ თქვით, რომ ეკითხები თუ არა მშობელსო და მე პირადად აი ბოლო ერთი წლის პრაქტიკა როგორი მაქვს, ჩემი კურიკულუმი მოწყობილია ასე, რომ რა უნდათ მოსწავლეებს, ანუ თემები რა უნდათ მშობლებს და რა უნდათ თემები არ არის, ანუ მე წიგნის დამთავრების იდეა გამქრალი მაქვს და მასწავლებლებს ვეტყვი აქვე, რომ თქვენ კანონში ჯერჯერობით გიწერიათ, რომ თქვენი კურიკულუმი შეადგინოთ ისე, როგორც თქვენ გინდათ. ნუ შეათანხმეთ ნიუანსი. რამდენი ნაბიჯია დარჩენილი იქამდე, რომ კანონიდან ეს ამოიშალოს? სტანდარტის მიხედვით სტანდარტს, ანუ აქტივობას ისტორიაში, როგორსაც გინდა, ყველაფერს დაუკავშირებთ. ანუ ნორმალური მასწავლებელი ამას მოახერხებს. ამიტომ წიგნი თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ გადადოთ, შექმნათ თქვენეული პროფესიული, მართლა პროფესიული ყველაფერი მოიხმეთ, თქვენი ყველა უნარი და ყველა რესურსი. ფიქრობ, რომ ჩვენ მასწავლებლები გადავიქცევით კურიკულუმებისა და სახელმძღვანელოების ავტორებად? არ ვფიქრობ, მე ვფიქრობ, რომ საკუთარ პროფესია, მე ესე ჩემი ისა ხედვა ერთგვარი, რომელიც ამ იატაკქვეშეთში მოგიწევთ სავარაუდოდ თქვენ ყოფა და ეს ერთ-ერთი ეს არის. მე მგონი თქვენ ძალიან მოგხიბლათ. ხო, არ ვიცი. იმა რომ მოგიწევთ გვერდის ავლა ამ ჩარჩოების, რომ მე ვემზადები უკვე. სხვათა შორის ეს სახელმძღვანელოების თემა იქნებ პრინციპში ასე უფრო საინტერესო გახდეს სასწავლო პროცესი, საერთოდ იცი რა, ინდივიდუალიზმი მაინც არ ჩაკლა მასწავლებლის და თქვენთვის უფრო საინტერესო იქნება პროცესი, ასე ხელოვნურად შექმნათ კონკურენცია. ოღონდ მანამ სანამ აგიკრძალავენ და კანონიდან ამოშლიან იმას, რომ კარგი მასწავლებლები, შემოქმედებითი მასწავლებლები, ნიჭიერი ადამიანები და ასე შემდეგ, მოკლედ კარგი მასწავლებლები იმ ავადსახსენებელ საბჭოთა დროსაც კი იყვნენ და ბრწყინავდნენ თავიანთი მართლა შემოქმედებით და ეს ცხადია, ამას ვერაფერი ვერ დაახშობს. უბრალოდ ეს არის გამონაკლისი, სამწუხაროდ გამონაკლისი მოსწავლეების ხვედრი ხოლმე და იმ რაღაც მასწავლებელთა ჯგუფებშიც უმრავლესობა სამწუხაროდ ასეთები ვერ ვართ ხოლმე. აი მაგალითად შალვა თუ დიდი სიამოვნებით შექმნის თავის კურიკულუმებს, მე ამისთვის თავს არ შევიწუხებ ჩემო ბატონო და იმ პატივცემული ექსპერტების ფასადურად რომ ვიღაცას ანახო, რომ ნახე ეს ყველაფერი ასეა გავაგრძელებ და ეს სახელმძღვანელოების თემა სხვათა შორის იყო ერთ-ერთი ტაშის ტაშის როგორ ვთქვა, ტაშდაკრული თემა, რომელიც მინისტრმა რაღაც შეხვედრაზე, როდესაც გაახმოვანა, ტაში დაიმსახურა. ტაში იყო თუ მქუხარე ტაში? მქუხარე ტაში. ხო, ჩავწეროთ. და მეორე თემაც ასევე. მქუხარე ტაში ასევე დაიმსახურა, ბოდიში, უნდა გაგაწყვეტინო ჩემთვის. გასაოგნებლად ფორმების შემოღებამაც მშობლებში. კი, მაგაზე. და ანუ გამოდის, რომ თუ კი საერთო ერთნაირი სახელმძღვანელოების შემოღება ვერ აღკვეთს მასწავლებლების ინდივიდუალიზმს და ცალკეულ გვერდით ინიციატივებს და იატაკქვეშ გზით მაინც მოახერხებენ ბავშვებისთვის ისე ასწავლონ, როგორც მათ სწორად მიაჩნიათ. მაშინ გამოდის, რომ ეს ყოფილა მშობლების რაღაც ნაწილის და სავარაუდოდ უმრავლესობის დაკვეთა, რომ მათი ბავშვები იყვნენ ერთნაირები. აი ამას მაშინ თუ ეს ასეა, ეს გაცილებით უფრო ცუდი სცენარია ჩემთვის, ვიდრე ის, რომ ერთმა ხელისუფალმა, ერთმა მინისტრმა, რომელიც რამდენიმე წელიწადში მინისტრი აღარ იქნება, ნუ ეს ყველაზე მეტი ხშირად განათლების მინისტრი იცვლება ხოლმე ამ ქვეყანაში და არც ეს იქნება გამონაკლისი. მინისტრი შეიცვლება, მაგრამ თუ მშობლები დარჩებიან. ისევ ისეთები, რომ მათ სურვილი აქვთ, რომ მათი შვილი გახდეს ყველასნაირი და ყველა ბავშვი სხვისი შვილი გახდეს მათი შვილისნაირი და ყველა ერთნაირი იყოს, მაშინ ამას რა უნდა ეშველოს? თქვენი დაკვირვება ასეთია, როგორც მასწავლებლების? თუ მე სოციალური ქსელებიდან დაკვირვებით დრამატიზაციას ვახდენ ზედმეტად. აი დავასრულებ, აი ამ ფორმებზე მინდოდა ზუსტად მეც მეთქვა, რომ ბატონ მინის მინდა რომ ჩემი პესიმიზმი გავუზიარო ახლა და ამ ფორმებთან დაკავშირებით. კი, მართალია მოყვა ამას სტაჟი, მაგრამ მათ შორის ეს მშობლები, როდესაც მოვა სექტემბერი, მე ეჭვი მაქვს, რომ ეს რეფორმა, ფორმების რეფორმა არ განხორციელდება და რატომ? თუ ვერ. როგორ? ვერ. ხო, ანუ სხვა შორის სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ამ მთავრობის წარმომადგენლებს გარკვეულ რეაქციებთან შეხებისას, როდესაც ის აწყდებიან წინააღმდეგობებს ჩვეულებრივი ადამიანების მხრიდან, ხო, უკან დახევა იციან ხოლმე რაღაც სიტუაციებში. მათი დავაზუსტებ, მათი ამომრჩევლის კი, ხო, რა მნიშვნელობა საზოგადოებაში, ხო, მათი ამომრჩევლებიც არიან და მოწინააღმდეგეებიც, ხო და მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი თემაა ესეც, იმიტომ რაც არ უნდა ასე ვთქვათ, სიტყვით ადამიანს მოსწონდეს, რომ ფორმა და რაღაც დისციპლინა და რაღაც წესრიგი ამასთან უკავშირდება ეს, როდესაც აღმოჩნდება მერე, რომ წარმოვიდგინოთ, ახლა მშობლები ვართ, ხო, რომ ორი ფორმა ხო მაინც უნდა უყიდოს ეს, ანუ დამატებით, ესე იგი თავის შვილს, ორი შვილი თუ ჰყავს, სამი შვილი თუ ჰყავს, რომ მხოლოდ ერთი რაღაცა ჩაართვა, არ ვიცი რა ფერი იქნებ, სავარაუდოდ ლურჯი იქნება, მაგრამ მაინც ხო ყველაფერს უნდა მოწესრიგება და ასე და ეს არის ჩვეულებრივი დისკომფორტი, ზედმეტი ხარჯი, რაც ნუ რას უკაცრავად აღარ არ მოეწონება არავის, როდესაც უკვე შეეხებიან და წააწვებათ თან ნახეთ ერთ-ერთი არგუმენტი ამ ფორმის შემოღებით, ჩემი აზრით ძალიან მტკივნეული და შეუსაბამო არის ის, რომ ბავშვები დასცინიან ერთმანეთსო ტანსაცმლის გამო და ერთნაირი რომ ეცმებათ ყველასო, აღარ დასცინებენო. ჯერ ერთი თუ ტანსაცმლის გამო ბავშვები ერთმანეთს დასცინიან, ესე იგი სხვა რიგის პრობლემაა, ხო? და მით უმეტეს თუ ამათ ერთნაირად ჩააცმევ და იმ ტვინში რაც აქვს, ანუ დაცინვისა და რაღაც აღზრდით გამოწვეული პრობლემები, იმას ხო სხვა რამეებზე გადაიტანენ. ფეხსაცმელზე გადაიტანენ, ჩანთაზე გადაიტანენ, დაცინვა თუ მინდა და ამის ასე ვარ მე ჩემს ასეთ სოციუმში, ანუ კლასში, ხო, იმის რა უნდა დაცინვის საბაბის მოძებნას, ამიტომ ეს იმდენად გაუმართლებელი, მოკლედ რო მერე დასვრილზე დასცინებენ. ხო, რა თქმა უნდა. ვერ მოასწრო და სველი გაქვს და რა უნდა დაცინვა თუ ვერ ანუ არ გამოგვიცდია თუ ანუ ხო, რა თქმა უნდა, თუ ბავშვს არ ასწავლე, რომ ეს არ არის მე აი ჩემი არგუმენტი ყოველთვის ეგ იყო და ყველას ამას ვეუბნები, როდესაც ამ თემაზე მშიერ ბავშვს ფორმას რო ჩააცმევ. ეხლა წარმოიდგინეთ, ახლა თქვენ მიდიხართ ქორწილში ოჯახით. თქვენი შვილი გამოაწყვეთ და იცით რომ 7 საათამდე სანამ ჯვრის წერა არ იქნება, ეს ყველაფერი რიტუალურად უნდა დალაგდეს. 8-მდე 9-მდე ბავშვი არის მშიერი. თქვენი აზრით, აი 4, 5, 6 წლის პირველკლასელი აიღეთ. მშიერი ბავშვი იმ ფორმაზე დარდობს და ღელავს ეხლა საერთოდ რომელი შინაგანაწესი იმან იცის, ანუ რომელი დამრიგებელი იმას გააჩერებს, როცა ბავშვი არის უბრალოდ ემოციურად, ფსიქოლოგიურად ტრავმას იღებს შიმშილის დროს, შენ რო აიძულებ, ის კი არა და მე ზრდასრულ ადამიანს და თქვენ ყველა ადამიანს, როცა შიმშილის გრძნობა აქვს, ეს არის უკიდურესი ზიანი, რომ ამ დროს აიძულო რაღაცების მოსმენა, სწავლა და აი ეს ხო იქნება ის სიგიჟე, საიდან თითქმის ყოველ შემთხვევაში გამოვედით ერთი თუ ჩვენ ამ პრობლემას ვაღიარებთ და ამის გადაწყვეტის გზად მიგვაჩნია ფორმის ჩაცმა. მასიურად 700,000 სტატისტიკის მიხედვით ყავს სოციალურად დაუცველი. ესეც სტატისტიკის მიხედვით არის, რომ ყოველი მეხუთე უნდა აუცილებლად გავაკეთოთ ის დათქმაც ამაზე, რომ ძალიან ბევრია ამ ბაზებში შეყვანილი ის ადამიანები, რომლებსაც მთავრობა კვებავს, მიუხედავად იმისა, რომ მათ ეს არ სჭირდებათ,. ისე როგორც ვთქვათ, ბაზის რაღაცა 25%-ს ან 30%-ს ჭირდება, გარკვეულ ნაწილს ეს დახმარება ნამდვილად არ ჭირდება და შეუძლია იშრომოს და თავისი, ან აქვს ისედაც საკმარისი შემოსავალი, უბრალოდ ზუსტად იმ მიზნებით, რომ ერთი რომ თავს არიდებენ და ხელოვნურად ბაზებში შეყვანა იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს არ ჭირდება, ზრდის თავისთავად ერთგული ამომრჩევლის მასას, რომელსაც თუმცა მე მგონი ამომრჩეველზე აღარ იქნება იმ დონემდე მიიყვანენ საზოგადოებას, ისედაც ალბათ მიყვანილია გარკვეული სოციალური ჯგუფები და აი ყველაზე ბოლოს რომ შეეხებიან უკვე და მართლა როგორც გიორგიმ თქვა, დააწვებათ ეს ზამთარში უკვე განსაკუთრებით ფორმის პრობლემა, მოუწესრიგებელი სივრცე, რომ სადაც რომ დაჯდები მტვრიანი და დასვრილი რო გაქვს კედელი და წყალი რომ ჩამოგდის საპირფარე შოში და ჰიგიენის ნორმები რო დაცული არ არის, საპირფარე შოში რო არ არსებობს ხელსახოცი, საპონი, ელემენტარული რაღაცები რომ არ გაქვს სკოლებში და გასარემონტებელი სკოლები გაქვს შენ და ყველაფერს რომ თავი დანოებთ, მენეჯმენტი მართვა. ერთია კანონს იღებ, მეორე აღსრულებელი ვინ არის? სკოლებში გვხდება, ჩვენ დღეს გვყავს დაახლოებით 8 სკოლაში დირექტორობის მოვალეობის შემსრულებელი. ეს ნიშნავს იმას, რომ მათ არ იციან საკუთარი საქმე, იციან მხოლოდ პოლიტიკური ნება. და ეს პოლიტიკური ნება რა უნდა სკოლის მართვას, რა უნდა ბავშვის მიმართ ყვირილს, ტონის აწევას, მშობლის დაბარებას, ეს არის მათთვის სკოლის მართვა. და ამიტომ არის ბუტაფორიული სამეურვეო საბჭოები რო ყავს, სამეურვეო საბჭოების მიღმა, ჩვენ რო არ ყავს რეალურად სასკოლო საზოგადოება აქტიური მშობლები რო არ არასდროს მშობელთა კრებაზე არ დადიან, ამიტომ არის და ამ პრობლემების ფონზე რომ კიდე დირექტორს ავალებ რომ თურმე ფორმა გააკონტროლოს, ეს ისეთ კოლაფსს შექმნის, ადრე გიორგიმ თქვა რომ მე ველოდებიო რომ ყველა მივიდეს იმ აზრზეო რომ აღარ გვინდა, აი დავიღალეთო აი ეს ყველა რეფორმით და ყველა რო გამოვა, აი მერე დაიწყება უკვე ეს ძალიან ოპტიმისტური გამოსავალია, მაგრამ ცოტა რეალისტურსო დავუბრუნდეთ და შევაჯამოთ ბარემ ეს ბლოკი. რა გგონიათ თქვენ, რა უნდა გამოგვიყვანოს აი ამ პოტენციური კოლაფსიდან, რაზეც თქვენ საუბრობთ და რეფორმების, ეგრეთ წოდებული რეფორმების მორიგი ტალღიდან, რომელიც დიდი ალბათობით არაფერ კარგს არ მოიტანს, ცუდი შეიძლება ბევრი მოიტანოს და როგორც ირკვევა, არც მასწავლებლების სეგმენტში და არც მშობლების სეგმენტში ჯერჯერობით არ უჩანს პირი მედგარ წინააღმდეგობას, რომელიც მე ჩემგან ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში, გიორგი უფრო ოპტიმისტია. ხო, იგივე რადგან მაშინ ახსენა მშობელთა კრება, ასევე ისევ მშობელთა კრებიდან ანუ მშობლებიდან დავიწყებ ისევ. სრულად მესმის იმ ადამიანების, რომ არ დადიან მშობელთა კრებაზე. კიდევ ვიმეორებ, რომ არაფერი გიკითხავს იმისთვის, რა ვასწავლო, როდის ვასწავლო და ასე შემდეგ. ეს თავს მოახვიეთ თქვენ, ეს ის ჩვენ პირობითად. ხო, ჩვენ მგონი უფრო სამართლიანი. არა, ხო, მთავრობამ მოვახვიეთ, ასე დავუწერეთ პირველ გაკვეთილზე ეს უნდა ისწავლოს, მეორეზე ეს, მესამე და ასე შემდეგ. და ისიც გენდობათ. და ისიც დარწმუნებული, ყველა ხვდება და თავს იტყუებს კაცო, რომ ამ ბავშვების ნახევარზე მეტი, რომ საგანთა ნახევარზე მეტს არათუ ვერს არ სწავლობს და არამე კი არა, უბრალოდ ვერც ხვდება რას სწავლობს, ეს ყველა იცის. და ამაში იხარჯება ეს ფული, მათი ფული, ჩვენი ფული, არ მოგვწონს, მერე კიდევ ვიწყებთ ახალი ფულის ხარჯვას, თითქოს უფრო უკეთესად გამოვა და ასე შემდეგ. ერთადერთი იმედი მართლა მაქვს ის, რომ ბევრი ადამიანი, ბევრი მშობელი დასვამს შეკითხვას, რომ რას ასწავლით მართლა, რას ასწავლით ჩემს შვილს. ან დასვამს იმ შეკითხვას, რომ მაქვს თუ არა უფლება მე გადავწყვიტო რა ვასწავლო ჩემ შვილს. და თუ არ მინდა ან არ მომეწონება რაღაცა ის შემოთავაზებული, უარის თქმის უფლება მაქვს თუ არა. მე მაქვს ერთადერთი ამის იმედი, რომ ჩვენ რომ რაღაც პირადად ახლა ვგულისხმობ ჩვენს რაღაც საზოგადოებას, ჩვენს გაბედულ და ჩემი აზრით გონიერ მშობლებს, რომლებმაც თქვეს, დასვეს ეს შეკითხვა და გადაწყვიტეს და უკვე დააორგანიზეს კიდეც თავიანთი სკოლა, ამ შემთხვევაში ვგულისხმობ ამერიკულ სკოლას, ანუ იმედი ეს მაქვს, რომ უფრო ბევრი მშობელი ჯერ დაფიქრდება, დასვამს შეკითხვას, მერე მოითხოვს და მიაღწევს იმას, რომ თუ რა ვიცი, თავის ირგვლივ ვერ ნახა თავისივე ინტერესების მქონე ადამიანი, რა მოძებნის ამ საზოგადოებაში რაღაცნაირად ისიც მიაღწევს იმას, რომ მოიპოვოს უფლება. მისცეს თავის შვილს ის განათლება, რომელიც გამოადგება კიდეც და დარწმუნებული იქნება, რომ 9-დან 3 საათამდე რომ ბავშვი გაუშვი სადღაცო, რაღაც ინსტიტუციაში, რომ იქ მართლა სასარგებლო რაღაცას ეწეოდა განათლების თვალსაზრისით. თორემ იმას კი არა რომ დაუმეგობრდო და კი, მე კი არ ვამბობ, რომ სოციუმში ყოფნა ცუდია, მაგრამ რომ იცის, რომ სკოლაში გაუშვა, მართლა რაღაცა სარგებელი მიიღო ცოდნის მიღების თვალსაზრისით. რაღაც შეიძინა იმ ბავშვმა და არა ის, რომ ეს 100-ია საჭირო და მერე 2 წელი რაღაცას ვასწავლი ამ ბავშვს, რომ ის რაღაც ჯადოსნური ასევე გამოგონება ეროვნული გამოცდების სახით, რომ როგორმე ჩააბაროს და უმაღლესში მოეწყოს ბავშვი, ხო? ანუ მე იმედი მაქვს, რომ ბევრი მშობელი დაფიქრდება უკვე ამაზე და ამ შეკითხვებს დასვამს. იმედი ნუ მოგვიშალოს ღმერთმა რამეს დამატებას დასასრულისთვის თუ მოკლედ რომ შევაჯამოთ, ცალსახად ვეთანხმები ამ პოზიციაში და ნამდვილად ეს არის ალბათ თავისუფალი ამ საზოგადოების მთავარი ბერკეტი და ეს უნდა შეინარჩუნოს და ყოველთვის ახსოვდეს. თუმცა პირდაპირ ვეტყვი გიორგის, რომ აქამდე რომ მივიდეთ, ჩვენ ძალიან ბევრი წელი გვჭირდება ცნობიერების ამაღლების კუთხით, რომ საზოგადოება ეხლა როგორც თქვენ აზროვნებთ, აქამდე მივიდეთ. და მეორე, რაც ყველაზე მთავარი პრობლემა არის დეპოლიტიზირება. სადაც არ არის პოლიტიკა, იქ წარმატების მიღწევა არის ძალიან მარტივი. სადაც შენ ზემოდან ვიღაცები რაღაცებს არ გეუბნებიან, მით უმეტეს ასეთ ფაქის სივრცეში, ბევრად უკეთესია, სანამ საზოგადოება მშობელი საარჩევნო კაბინის წინ მასწავლებელს ხელს არ მოკიდებს და არ გამოიყვანს, ან უხეშად ვთქვათ, უხეშად აღარ მინდა ვთქვა, არ გამოიყვანს იქედან, სანამ დირექტორი ნებისმიერ მსგავს აქტივობაში შემჩნეული არ გათავისუფლდება საჯარო სკოლის პოზიციიდან და სანამ მასწავლებელი და სანამ ნებისმიერი მშობელი, რომელიც პარტიულ აქტივისტად არის, ნუ ეგ მაგას ვერ შევეხებით, მაგრამ მაინც თუ სკოლას ეხება და სკოლასთან ასოცირდება, სანამ ეს ყველაფერი სრულად არ გაიფილტრება და განათლება პოლიტიკის მიღმა, მინიმუმ არ იქნება ნორმალურად მიჩნეული. ვიტრიალებთ ბოდიში. შენ გინდა რომ მთავრობის მიერ დაფინანსებულ თავისი წესებით შექმნილ სკოლაში არ იყოს ამ მთავრობის გავლენა? მე ეს არ ილუზია გაქვს? მე ეს ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ილუზია მაქვს თუ არა, ეს არის გამოსავალი. მე ამის ღრმად მჯერა. როდესაც ამბობ, ხო, ეს ნიშნავს ამას, ხო? ესე იგი, მთავრობამ შექმნას რაღაცა სკოლა თავისი წესებით, თავისი დანიშნული დირექტორით, თავისი რაღაც დაწერილი არ არის მთავრობის, ეს კარგად უნდა გავიაზრო, უკვე შეცდომას დავუშვებთ. სკოლა არ არის მთავრობის. და თქვენი საძირკველი ეგ არის ზუსტად, რომ და მეც გეთანხმებით ხო მაგაში ეგ ვთქვი. სკოლა დარჩება საჯარო სკოლად ისედაც, როგორც არის, თქვენ სკოლა იმ მოტივით და იმ პროცესებით, როგორც გინდათ, შეიქმნება და ამას საზოგადოება დაუშვებს, მე ღრმად მწამს ამის, მაგრამ საჯარო სკოლის იდეა დარჩება ისეთად, როგორიც იქნება, მაგრამ იქნება სრულად პოლიტიკისგან დაცლილი, რაც ფაქტობრივად იგივეა კერძო სინამდვილეში ეგ საჯარო სკოლები ხო არ არის ჩვენ რაც გვაქვს, ეს არის სამთავრობო სკოლები, სამთავრობო სკოლები, ზუსტად ამას ვამბობ. ჩვენ სახელს რომ ვარქმევთ, იმას ხო არ ნიშნავს. ძალიან კარგი რაღაც ვთქვი და გადავარქვათ სახელი და სამთავრობო სკოლები დავარქვათ. რაც არ უნდა დავარქვათ. სახელმწიფო სკოლები. არსობრივად მე რა გზაც პარტიული სკოლები მაშინ. ჰიტლერ-იუგენდი რა ვიცი, რაღაც ეგეთი. თუ ის გზა არ დაგვბლოკონ უბრალოდ თუ ის გზა არ გავიარეთ, რასაც ქვია, რომ ჩვენ ადამიანები შევთანხმდით რაღაცაზე, მოვიპოვეთ ამის დაფინანსება სხვადასხვა წყაროდან, მათ შორის შეიძლება ეს იყოს მათ შორის სამთავრობო წყაროც რაღაც გარკვეულწილად, აი ამ შემთხვევაში მოხდება საჯარო სკოლის ფორმირება. თორემ ეს ჩვეულებრივად გაგრძელდება ისე როგორც იყო. მე ამის მიმაჩნია და ამ სიტყვით დავასრულებ, დეპოლიტიზირება არის ის, რაც ყველა მშობელმა კარგად უნდა გაითავისოს თავის შვილს, როგორც მასწავლებელს ეკრძალება რაღაცები და სკოლაში მაგ ფორმატში პარტიული პროპაგანდა არ უნდა გაუშვას და ისე უნდა ასწავლოს, თუ სწავლება გინდა, რომ ეს ვერ ნაწილობ, ნუ არ ვეხები კონკრეტულ საგნებს, მაგრამ მაინც მშობელმა უნდა შეძლოს ეს. ასეთი მასწავლებლები, ასეთი დირექტორები ყველაზე კარგ კონტექსტს გულისხმობ და ეგ რასაც თქვენ გულისხმობთ, ცოტა საფეხურის ძალიან ბოლო სტადია მგონია, მაგამდე რომ მივიდეთ. პირველ ეტაპზე დეპოლიტიზირება იქნება ყველაფრის მიმართ საჯარო სკოლებში ხსნა. მე შემიძლია შემოგთავაზო ეს იმდენად ღრმა თემაა, რომ რეპლიკა უბრალოდ როგორ შეიძლება ხო, შენ თუ მაგალითად კონკრეტული პარტიის რაიმე. პროპაგანდას გულისხმობ ამ შემთხვევაში, ხო? თუმცა მე ესეც არ მიმაჩნია რაღაც მიუღებლად, თუკი დავუშვათ დისკუსია იქნება ჩვენ ნებისმიერ შენ სკოლაში თუნდაც დღევანდელ საჯარო სკოლაში ორი რაღაცა პარტიის წარმომადგენლის ან ორი პოლიტიკური იდეოლოგიის. ხოლო ის რომ დეპოლიტიზირება მოხდეს საჯარო სკოლებიც, ეს წარმოუდგენელია, რადგან სინამდვილეში ეს სკოლა ზოგადად რაც გვაქვს და ბევრგან მათ შორის არის პოლიტიზირების ინსტრუმენტი, სწორედ ის რომ შენ მათ შორის განვითარებულ ქვეყნებში გიწერია რომ კანონმორჩილი მოქალაქე გავზარდო და რაღაცა სახელმწიფო ინტერესები და თუმცა ამას ჩაშლა ჭირდება ჩემი მხრიდან და ცოტა სხვა თემა არის ჩემი აზრით და მაგას მიუხედავად იმისა, რომ როგორც თქვენი საუბრიდან ირკვევა, სამწუხაროდ განათლების სამინისტრო ისე აცხადებს რეფორმებს და თქვენ გამოცდილ მასწავლებლებს და ასე გულშემატკივარს მომავალი თაობისა არაფერს არ გეკითხებათ. მე შემიძლია შემოგთავაზოთ, რომ თქვენნაირ ადამიანებთან ერთად რომელიმე დღეს შევიკრიბოთ წინასწარ მომზადებული და აი ისეთ საკითხებზე თუნდაც როგორ არის თუ არა საერთოდ შესაძლებელი საჯარო, ანუ სახელმწიფო, ანუ სამთავრობო სკოლების დეპოლიტიზაცია, თუ რაიმე სხვა გზით უნდა წავიდეთ, შეგვიძლია ცალკე მივუძღვნათ ამას ერთი ან რამდენიმე საათიანი დისკუსია, რაღაც ისეთი კონფერენციის მაგვარი და მივცეთ მაყურებელსაც საშუალება, რომ პროფესიონალების მსჯელობას საჯარო მსჯელობას დააკვირდნენ შორიდან და იქნებ აი ამით შევასრულოთ ის ფუნქცია, რაც თქვენ თქვით, რომ ბევრი წელი არის საჭირო ცნობიერების ასამაღლებლად. დეპოლიტიზირება თუნდაც ეგ არის, რომ ჩვენ, მე არ ვთვლი ახლა თავს რაღაც ისეთ, მაგრამ გიორგი და სხვა მსგავსი ადამიანებმა ადამიანები არ არიან ჩართულნი ამ პროცესებში. ეგ არის ერთ-ერთი ბერკეტი. პირველი ნაბიჯი რომ დეპოლიტიზირება გაქრეს, არის ის, რომ გიორგიც და იმათი წარმომადგენელიც ისხდნენ ერთ მაგიდაზე და ერთად წყვეტდნენ რაღაცებს. ხო, მაგრამ სანამ ეს არ ხდება, ჩვენ მხოლოდ ეს დაგვრჩენია, რაც ეხლა მე აღვწერე, რომ ალტერნატიული, ხო, მაქსიმალურად გავაკეთოთ ალტერნატიული სივრცეები, სადაც ეს დისკუსიები გაგრძელდება და ამ გზით იქნებ უფრო მეტად ვიპოვოთ საღი აზრის მქონე ადამიანებმა, რომლებიც მჯერა რომ ძალიან ბევრი არის ამ ქვეყანაში, უბრალოდ ერთად შეიძლება არ არიან შეკავშირებულები და ერთმანეთს ვერ ხედავენ, ასეთ ადამიანებს დავანახოთ ერთმანეთი და შემდეგ უკვე რამე იქნება. შემდეგ ბლოკში ჩვენ გადავალთ უკვე საჯარო სამთავრობო სახელმწიფო უნივერსიტეტების, ანუ უმაღლესი განათლების სერვისის მიმწოდებელი ინსტიტუციების ბედზე ვისაუბრებთ და მე მგონი კარგად გადაებმება იმ თემას, რომლითაც ჩვენი ბლოკი დავასრულებთ. პრობლემა პოლიტიკა და დეპოლიტიზირება. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და სხვა დროსაც სიამოვნებით გიხილავთ ჩვენთან. საუკეთესო არჩევანი, როცა რეიტინგული არხები გჭირდება. დაგვიკავშირდი ნომერზე 032 205 12 12. ჩაერთე ქსელში სრულიად უფასოდ. Digital TV, შენთვის შექმნილი მაუწყებლობა. დავბრუნდით გადაცემის მეორე ბლოკში, როგორც შეგვპირდით, ვსაუბრობთ უმაღლესი განათლების სისტემაში დაანონსებულ რეფორმაზე და მეორე ბლოკის სტუმრები გახლავთ ნათია ფიფია, ისტორიკოსი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან და ნინო ლაპიაშვილი, ის გახლავთ ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს წარმოადგენს, ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორია. ორივე მათგანს მეც და საზოგადოებაც წლებია ვიცნობთ როგორც ზოგადად განათლების პრობლემების გულშემატკივარს და კრიტიკოსს. და ამჯერადაც მათ ვთხოვე, რომ ვისაუბროთ კრიტიკულად ცხადია იმ რეფორმის კონცეფციაზე, რომელიც მინისტრმა ახლახანს დაანონსა. თქვენ ორივე ერთ ჩვენს დედა უნივერსიტეტს, საჯარო უნივერსიტეტს წარმოადგენთ, მაგრამ ბუნებრივია მე მინდა გთხოვოთ, რომ ვისაუბროთ ზოგადად სახელმწიფო უნივერსიტეტების ბედზე. ნინო, თქვენგან დავიწყებ, თუ არ იქნებით წინააღმდეგი, რა ბედი ელის უახლოეს მომავალში თქვენი აზრით სახელმწიფო უნივერსიტეტებს? რამდენად, რა ნაწილში შეიძლება იყოს სწორი მთავრობის ინიციატივა და რას გააკრიტიკებდით? 2009 წლიდან მუშაობ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ევროპული კვლევების ინსტიტუტის ხელმძღვანელი ვარ. ეს ინსტიტუტი დაარსა ევროკავშირმა 2007 წელს ევროკომისიის ინიციატივით. და მინდა გითხრათ, რომ აი ეს გასული ფაქტიურად ორი დეკადის განმავლობაში ჩვენ ვქმნიდით პროგრამებს სამაგისტრო, სადოქტორო, საბაკალავრო საფეხურებზე და ეს იყო ურთულესი პროცესი. წლები წაიღო ამან, თითოეული პროგრამის შემუშავებას დასჭირდა 3-4 წელიწადი. და არც ერთი პროგრამა არ შემიქმნია იმის გარეშე, რომ არ შემესწავლა საუკეთესო გამოცდილებები, მსოფლიოში არსებული საუკეთესო გამოცდილებები. მერე ვქმნიდით კონსორციუმებს ევროპის წამყვანი უნივერსიტეტებისგან, ჩამოყავდა საერთაშორისო ექსპერტები, ყოველდღე ვატარებდით შეხვედრებს, ასეულობით შეხვედრას, რაღაცა ბენჩმარკები გვქონდა, ესე ვთქვათ, და 6 თვის მერე, 12 თვის მერე, წელიწადნახევრის შემდეგ ვწერდით მოხსენებებს, ანგარიშებს, ვეძებდით რაღაცა სისუსტეებს, სუსტ მხარეებს. მერე გაგვქონდა პროგრამები აკრედიტაციაზე, სადაც კიდე საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობა გვქონდა მაღალი და ბოლოს ვიწყებდით სტუდენტების მიღებას, აი ამ პროცესში ასევე ანალიზს ვახდენდით, რა შეგვეშალა და ყოველი მომდევნო პროგრამა იგეგმებოდა წინა გამოცდილებების გათვალისწინებით და ეხა ჩემს ინსტიტუტში მოქმედებს 6 პროგრამა, აქედან 3 არის ორმაგი ხარისხის სამაგისტრო პროგრამა ევროპის უნივერსიტეტებთან. და აი ამ ყველაფრის გამოცდილების, აი ამ გამოცდილების გათვალისწინებით პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ აი არაფერში ვერ გავიგეთ საერთოდ რა ბედი გველის, ან რატო ქვია ამას რეფორმა, რაღაცა რომელიც 3 თვის წინ დაანონსდა და უკვე კანონად გადაიქცა და მე რასაც ვხედავ, შიგნით არის გაურკვევლობა. არც ერთმა ფაკულტეტმა ბოლომდე არ იცის მისი ბედი როგორი იქნება, რომელ უნივერსიტეტს მიაკუთვნებენ, რა ფორმაციაში ვიქნებით. და ხო აი რაც მთავარია, იცით რა არის ყველაზე გულდასაწყვეტი, რომ გარდა აი ამ რაღაცა სისწრაფისა, რომელიც ვნახეთ, ხო აი რა ბოლომდე შინაარსიც ხელმისაწვდომი არ არის. და ზოგადია, ანუ რაღაც ლავირება შეუძლიათ და აი ესეთი შთაბეჭდილება რჩება, რომ დროდადრო მერე შესაძლებლობა ექნებათ, რომ გადააკეთონ ეს ყველაფერი და როგორ შედეგს გამოიწვევს, ეს უკვე ცხადი არის, იმიტომ რომ ესე სწრაფად არ ხდება არათუ რაღაცა ქვეყნის მასშტაბით რეფორმის განხორციელება, არამედ ერთ პროგრამასაც ვერ აწყობს, ამ თვეში გამორიცხულია. ამიტომ ხო, ანუ გაურკვეველია ჩვენი ბედი, საერთოდ ყველას ბედი გაურკვეველია ეხლა და საბოლოო ჯამში დაზარალდება საქართველო და მომავალი თაობა, რომელიც რაღაცა ხო, რაღაცა აი წვალებით შევქმენით წლიდან წლამდე რაღაცა პროგრესი გვქონდა, მერე ვზომავდით ამ პროგრესს და ერთი ხელის მოსმით შეიძლება გაქრეს ეს ყველაფერი. ხო და მერე აი ამ დონეზე დაბრუნება იქნება ძალიან რთული. იმიტომ რომ ხო, უცებ მოშლა ყველაფრის ადვილია, მაგრამ მერე მე ჩემი პერსპექტივიდან პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ აი წლების განმავლობაში ვიწვალეთ, რომ საერთაშორისო კონტაქტები დაგვემყარებინა, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ჩვენთან ნდობაში შემოსულიყვნენ, საერთო პროექტები გაგვეხორციელებინა და ხო აი ეს თუ გაქრება, მერე აი ნდობის თავიდან მოპოვებას, რა ვიცი, ალბათ ძალიან ბევრი წელი დასჭირდება. ვიღაც ალბათ გეტყვით, რომ თქვენ ალბათ არ გეჩქარებოდათო, ბევრი დრო გქონდათო, ბიუროკრატიული გზით წახვედითო და რეფორმა თავის თავში გარკვეულწილად იმასაც გულისხმობს, რომ ხისტი გადაწყვეტილებები მოკლე დროში იქნეს მიღებული და შემდეგ განხორციელებულიო. ნუ ეს შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, თქვენი კრიტიკოსის პასუხი ამაზე. თუმცა მართლა შეუძლებელია არ დაეთანხმო ადამიანი იმას, რომ სამ თვეში ამ ტიპის რეფორმების დაანონსება და მერე უკვე განხორციელებაზე გადასვლა, რომ უკვე ყველაფერი მოვიფიქრეთ და გადაწყვეტილი გვაქვსო, როდესაც არანაირი საჯარო კონსულტაციები, მათ შორის არც სახელმწიფო უნივერსიტეტების ხელმძღვანელებთან არ მომხდარა, დახურულ კარს მიღმა შეიძლება რაღაცა იყო, მაგრამ ამის მომსწრე საზოგადოება არ ყოფილა, არც სახელმწიფო და არც კერძო უნივერსიტეტებთან, არადა ეს ინიციატივები ეხება ყველას ერთად, მათ შორის განსაკუთრებით, მაგალითად, სახელმწიფო ფინანსების გადანაწილების სტუდენტებზე მიბმის საკითხი, რომელიც აქამდე საშუალებას აძლევდა მრავალი წლის განმავლობაში ქართველ სტუდენტს, რომ თანხა, რომელსაც ის ერთი ან ეროვნული გამოცდებით მოიპოვებდა როგორც სტიპენდიას, წაეღო ან საჯარო სახელმწიფო უნივერსიტეტში, ან წაეღო კერძო უნივერსიტეტში და რაც ყველაზე მთავარია, ეს ქმნიდა კონკურენციას სახელმწიფო და კერძო უნივერსიტეტებს შორის. ახლა საუბარია იმაზე, რომ თუკი მთელი ყველა თანხა, როგორც ეს იყო ჩემს სტუდენტობის დროს და მანამდე უფრო ადრეც, ყველა სახელმწიფო ბიუჯეტის მთელი თანხა მოხმარდება მხოლოდ სახელმწიფო უნივერსიტეტებს, ხოლო კერძო უნივერსიტეტები იქნებიან ცალკე, როგორც ეს იყო, ვთქვათ, 90-იანებში ან ცოტა მოგვიანებით. და შესაბამისად არასწორ სტიმულებს შექმნის, ჩემი აზრით და არა მხოლოდ ჩემი აზრით, აბიტურიენტებისთვის, რომ მათ ჩააბარონ სახელმწიფო უნივერსიტეტებში და ეს იქნება არა სამართლიანი კონკურენცია კერძო უნივერსიტეტებთან, რომლებსაც ყველა ხარჯის აწევა თავად უწევთ და ის მცირე შეღავათიც კი, რომელიც საკმაოდ დაბალი თანხით სტიპენდიის სახით მიჰქონდა მათთან ჩარიცხულ სტუდენტს, ახლა ესეც მოაგნებათ. რამდენად სწორად მიგაჩნიათ ეს თქვენი პერსპექტივიდან? ხა ნათიასთან ამჯერად დაფინანსების დაფინანსებით დავიწყოთ, მაგრამ ცხადია სხვა საკითხებზეც შეგიძლიათ პირდაპირ ჩემი კითხვის გარეშე. დაფინანსების გადანაწილებას ამ ახალ მეთოდს რაც გააჩნია, კი, ზოგადად ეს მეთოდი სხვაგანაც არსებობს, ეს რო დავუშვათ სახელმწიფო უნივერსიტეტებს აფინანსებს სახელმწიფო ხო, ჩვენი ამ თვალსაზრისით სხვათა შორის ერთ-ერთი უნიკალური იყო ნამდვილად, მაგრამ და კერძო უნივერსიტეტებს არ აფინანსებს, ეს კერძო უნივერსიტეტებმა შეიძლება დაფინანსების სხვა გზა მოძებნონ ან თვითონვე დააფინანსონ საუკეთესო სტუდენტები, იმიტომ რომ თავიანთი ალუმნები მერე ისევ თავისი რეპუტაციისთვის ჭირდება და ასე შემდეგ და ეს მოდელი მიღებულია ბევრ ქვეყანაში. ეს ჩვეულებრივი ისეთი რამე განსაკუთრებული ამათ არ გაუკეთებიათ. უბრალოდ ეხლა აქ არის აი რამდენიმე ქვეყნის მაგალითზე შეიძლება იმის თქმა საერთოდ რანაირად აქვთ ეს გათვლილი ბოლოს რა ტიპის სტუდენტს მიიღებენ, ეს კიდე ცალკე საკითხი არის ბოლოს. ამ რეფორმის ფარგლებში თუ ესე განახორციელებენ თუნდაც დაფინანსების საკითხს, თუ ვინმეს ჩანაფიქრში ქონდა ის, რომ დავუშვათ მორჩილი სტუდენტობა მიეღო ამ თვალსაზრისით და უფრო ლოიალური მთავრობისადმი, ამით ამაზე ვერ კამნენ, თუ ეს უნდოდათ, იმიტომ რომ ნახეთ, მაგალითად არგენტინაში ეს სიტუაცია არის, სახელმწიფო უნივერსიტეტებს აფინანსებს სახელმწიფო, კერძო უნივერსიტეტებს საერთოდ არ აფინანსებს, როგორც აქ არის ჩვენთან დაგეგმილი. არგენტინაში სტუდენტური მოძრაობა არის ძალიან ძლიერი. და მათი სტუდენტების გამოსვლის, სახელმწიფო უნივერსიტეტების სტუდენტების გამოსვლის ეშინიათ სიკვდილივით. ეხლა რატო? მე ჩავაბარე უნივერსიტეტში, მე გრანტი უკვე მომცეს, ბოლომდე უნდა მომცენ, იმას ხელს ვერავინ ვერ ახლებს. მე რაც არ უნდა ვიხმაურო ჩემი სტუდენტობის განმავლობაში სახელმწიფოს არ აქვს უფლება ის გრანტი მე წამართვას. ამიტომ აქ არის ეს მომენტი, რომ პრინციპში 90-იანებში დაახლოებით ასეთი სტუდენტები ვიყავით, ჩვენც პროტესტიდან პროტესტზე დავდიოდით და ერთი წამი არ შემშინებია. ეს ცოტა ისეთი ანალოგია შეიძლება ვიღაცა შეიძლება მოეწონოს, ვიღაცას არ მოეწონოს, მაგრამ ფაქტობრივად ხო საბჭოთა პერიოდში სწავლა უფასო იყო. უფასო იყო და სწორედ სახელმწიფო მოგცემდა და მერე მიდიოდი უნივერსიტეტში და თუ რაღაცას ძალიან არ დააშავებდი, რაღაც ვერ გაგრეცავდნენ. ვერ გაგრეცავდნენ. რა მივიღეთ? ყველა დისიდენტი მოვიდა ასეთი უნივერსიტეტიდან. ამიტომ არ ვიცი ვის აქვს ვინმეს თუ ჩანაფიქრში აქვს ის რომ მიიღოს მორჩილი სტუდენტობა ამ რეფორმით მაინც ვერ მიიღებს. იცით, მიდგომა, ეხლა ამათ ეს მიდგომა აქვთ. ვიღაცას შეიძლება სხვა მიდგომა ქონდეს, ჯობდა ის მოდელი, რომ მინდა წავალ კერძო უნივერსიტეტში, თქვა თავისუფალ უნივერსიტეტში და იქ დამიფინანსდება ნაწილი მაინც, მინდა წავალ იქ და იქ რაღაც სახელმწიფომ დამიფინანსოს, მაგრამ ეს უკვე მიდგომის საკითხია. ბოლომდე არც მემარჯვენება, მემარცხენეობის და ასეთი გადაწყვეტილების საკითხი არ არის, უფრო ისეთი თავის ისეთია რა, აი მინდა ასე გავაკეთე, მინდა ასე დავაფინანსებ. ხო, უბრალოდ გარკვეულ სტუდენტებს აძლევდა საშუალებას მეტ არჩევანს და ცხადია რომ მეტი არჩევანი მაინც ყველა ვარიანტში უკეთესი უნდა იყოს სტუდენტის. არჩევანის საშუალება რა გამოჩნდება, ეს მე ყველაზე მეტად მაინტერესებს, იცით რა, როდესაც გამოცხადდება რამდენ სტუდენტს მიიღებს სახელმწიფო უნივერსიტეტები და იმათ რო 100% დაუფინანსდება, როცა ეგ რაოდენობა გახდება ჩვენთვის ცნობილი, მერე თუ იმის კალკულაციას გავაკეთებთ იმის გათვალისწინებით 100%-ით რამდენს უფინანსდებოდა 70-ით, 50-ით და მერე ამას გადავაანგარიშებთ იმაზე, რამდენს მიიღებს სახელმწიფო უნივერსიტეტები, რეალურად მერე შეუძლიათ თქვან, უფრო მეტს უფინანსებენ თუ უფრო ნაკლებს უფინანსებენ. ჯერ არ ვიცით ეს ციფრები. რადგან ქამრების შემოჭერის პოლიტიკა უკვე დაანონსდა, მათ შორის ხანგრძლივობა მცირდება ბაკალავრიატის და მაგისტრატურის, რომლის არგუმენტიც ალბათ უფრო ქამრების შემოჭერა უნდა იყოს, ვიდრე პროფესურის ხარჯზე აპირებენ ალბათ და არა სტუდენტების ხარჯზე. ეს მაინც ელექტორატია, მომავალი ელექტორატი. ხო, ალბათ მაინც ეს უნდა იყოს მთავარი სტიმული მთავრობისთვის ამ ინიციატივის, ასე ვვარაუდობ და თავისთავად მე ერთწლიან მაგისტრატურაში მე პირადად ვერ ვხედავ პრობლემას პირიქით, როდესაც საზღვარგარეთ მიღებული ერთწლიანი მაგისტრატურის განათლების აღიარების პრობლემა იდგა ხოლმე აქ, ეს უფრო პრობლემურად მიმაჩნდა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში გაცილებით უფრო მაღალი ხარისხის განათლება მიღებული სტუდენტები მაგისტრის ხარისხს აქ ვერ აკმაყოფილებენ, მაგრამ ნუ ეს სხვა თემაა, დავუბრუნდეთ ისევ ამ საკითხს. ანუ თუ არ იმუშავა ამან სტუდენტების ლოიალობის გასაზრდელად, ან მათ დასაშინებლად, მაშინ ხომ უფრო მაღალი ალბათობაა, რომ იმუშაოს უკვე პროფესურის მათი კმაყოფილების გასაზრდელად, ან მათ დასაშინებლად. თუ გვექნება ერთი ფაკულტეტი ერთ ქალაქში, ანუ სახელმწიფო უნივერსიტეტებს შორის, ვთქვათ, იურიდიული ფაკულტეტი ექნება მხოლოდ ალბათ დიდი ალბათობით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, სამედიცინო ექნება მხოლოდ ისტორიულ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტს და ასე შემდეგ. ეს თავისთავად ქმნის უკვე იმას, რომ ერთ პროფესორს, მე იქ რაღაც რეგულაციები ასევე იცვლება, მე მგონი რამდენ ადგილას შეუძლია ასწავლოს და იყოს სრული პროფესორი, აქამდეც არსებობდა ამის შეზღუდვები. ანუ თუ კი ერთი პროფესორი უკვე მიბმული იქნება ერთ უნივერსიტეტზე, გაცილებით უფრო მოწყვლადი იქნება ის ნებისმიერი ზეწოლის მიმართაც, ხო? რატომ არ იღებენ ამაზე ხმას მასიურად ადამიანები? დასრულებ და მერე მაშინ აქ არის ერთი რაღაცა. მარტო ეს მომენტი არ არის, რომ ერთი ადამიანი უნდა იყოს მხოლოდ ერთ უნივერსიტეტთან. ერთი პატარა ნიუანსიც არის, რომლისთვისაც შედარებით ნაკლებად არის ყურადღება მიქცეული, მაგრამ ინტერპელაციის დროს თქვა პრემიერმა ესეთი რაღაცა, რომ შეიცვლებაო ასევეო გრანტების, სამეცნიერო გრანტების გაცემის წესიო. გრანტების, რომელიც სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია პროფესურის აქტიურობისთვის, იმიტომ რომ პროფესორს შეიძლება ეხლა ქონდეს თავისი აკადემიური პოზიცია, პირობითად იქიდან ვთქვათ რა 700,000 რაღაცა 1000 2000 ლარი ქონდეს ხელფასი და ამას ემატებოდეს მეორე იმდენი, რასაც გრანტებიდან იღებს, რომელიც რომელსაც რუსთაველის ფონდი გასდემს მასზე. შესაბამისად, ანუ ეხა ამ წუთისთვის გარკვეული αφილირება საჭიროა, მაგრამ ბოლომდე მთლად უნივერსიტეტთან αφილირებაც არ არის სავალდებულო, რომ რუსთაველის ფონდის გრანტი მიიღო და შენი კვლევა დააფინანსო. ეხლა ნახეთ თურმე როგორ შეიცვლება გრანტების გაცემის წესი. შენი მიმართულების ხელმძღვანელი, შენს უნივერსიტეტში, ან შენი დეკანი, რექტორი, უნივერსიტეტის ინსტიტუციის შიგნით მოხდება გრანტის გაცემა. ფონდი აღარ იქნება. ალბათ, ნუ ამისთვისო ეხა ცალკე არსებობს ორგანიზაციაო, მაგრამო, ნუ მერე აღარ იქნებაო. ამას თავისი უარყოფითი მხარეც აქვს და დადებითი მხარეც აქვს. გააჩნია, რომელ ქვეყანაში ხარ, ნორმალურ ქვეყანაში და ნორმალურ ქვეყანაში ამას თავისი ბევრი დადებითი მხარე აქვს, იმიტომ რომ წესი და რიგით, აი ეს ასისტენტ პროფესორი, სრული პროფესორი, ასოცირებული ასისტენტ პროფესორი რეალურად როგორ უნდა იყოს რა. სრული პროფესორი არის რაღაცა კვლევების ერთი დიდი ჯგუფის მეთაური, მასთან არის ასოცირებული რამდენიმე პროფესორი, რომელიც მას ამ კვლევების განხორციელებაში ეხმარება და ყავთ ბევრი ასისტენტი მართლაც, რომლებიც ლაბორატორიაში ან სხვაგან მათ ეხმარებიან რა. და რეალურად ერთ კონცეფციას, იმ სრული პროფესორის კონცეფციას, თუ მეორეც არის კიდევ უკეთესი, იმას არის მორგებული ეს ყველაფერი და მერე მასთან ერთ საქმეს ემსახურებენ, ერთ საკითხს იკვლევენ. დაუშვათ რაღაც ერთ წამალს იგონებენ და ჭირდება 10 კაცი რომ ამაზე მუშაობდეს. აქედან გამომდინარე, რეალურად დაფინანსებაც მართლა ესე უნდა მოდიოდეს, ის ხელმძღვანელი უნდა წყვეტდეს, მაგრამ თავისთავად იდეურად კი არასწორი არ არის და განა ამისი პრაქტიკა მართლა არ არსებობს დასავლეთში, არსებობს უბრალოდ საქართველოში წლების განმავლობაში რუსთაველის ფონდმა თავისი ტრადიცია შექმნა იმითი, რომ ვთქვათ ფუნდამენტურ გრანტზე და სხვა გრანტებზე აგზავნიდნენ უცხოეთში. ექსპერტიზაზე და ამიტომ მეტ-ნაკლებად, ანუ პრობლემა ამასთან დაკავშირებით არ იყო მეცნიერების უდიდესი ნაწილი მაინც ასე თუ ისე გულ სიღრმეში მაინც ეჭვი არ მოიგებდა, წააგებდა, ეჭვი არ ეპარებოდა, რომ ნამდვილად ობიექტურად იყო შეფასებული. მეც მქონია ერთ შემთხვევა, კიდეც მომიგია, კიდეც წამიგია, თუ წამიგია, იქაც ვიცოდი რატო წამიგია. და ეხლა და ნუ ფონდმა ამ თვალსაზრისით რაღაც გარკვეული ტრადიცია შექმნა, შესაბამისად ეს გარკვეულწილად უზრუნველყოფდა ასე თუ ისე დამოუკიდებლობას თვითონ პროფესურისასაც, იმიტომ ის დამატებითი ფინანსური წყაროა და ასე შემდეგ. თუ უნივერსიტეტის შიგნით იქნება ყველაფერი, გეყოლება ერთი მიმართულების ხელმძღვანელი, ერთი სრული პროფესორი და დანარჩენი ყველა ქვემდებარე, ასე ვთქვათ, და თუ ის გადაწყვეტს, ვის მისცეს დაფინანსება და ვის არ მისცეს დაფინანსება, საქართველოს პირობებში, სადაც მივედით იქამდე, რომ ქართველმაც კი არ შეიძლება სულ რომ ყველა ისტორიკოსი შევკრიბოთ, შეიძლება მაინც ვერ მივიღოთ ობიექტური შედეგი, ჩემი გრანტი დასაფინანსებელი არის თუ არ არის, ხო? ასეთ სიტუაციაში შეიძლება, რა თქმა უნდა, სანდოობა დადგეს. სანდოობის საკითხი და საერთოდ ისეთ შეიძლება უბრალოდ დაგეჩაგროს მომავალი, ასე ვთქვათ, იდეაც დაგეჩაგროს, მომავალი დიდი მეცნიერიც დაგეჩაგროს და ასე შემდეგ. ხო, აკადემიური თავისუფლების რისკის ქვეშ დაყენების საკითხი ცალსახად დგას და ხო, გაურკვეველია კიდე, ანუ დაფინანსების საკითხიც გაურკვეველია კიდე ერთხელ, ნათიამ სწორად ახსენა, რომ ჩვენ არ ვიცით რეალური რიცხვები და რა დგას ამის უკან, ხო? ვარაუდების დონეზე ნამდვილად თანხების დაზოგვისკენ გადადგმული ნაბიჯია. მაშინ, როდესაც პირიქით უნივერსიტეტს, ეხ დედა უნივერსიტეტს თუ რამე სჭირდებოდა, ბიუჯეტის გაორმაგება კი არ, გასამაგება და გაოთხმაგება სჭირდებოდა, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა, ხო, აი ეს დაფინანსების საკითხი არ გადაუხედავთ არსებითად. 2250 ლარი ღირს წელიწადში. ძალიან დაბალია. ჩემი საბაკალავრო სტუდენტებს ზოგს მაგდენი თვეში ხელფასი აქვს მეორე კურსიდან. ანუ სასაცილოდ არ ყოფნით. აი თვეში გამოდის 187 ლარ ნახევარი ივანე ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლობ, ყველგან სადაც 2250. 187 ლარად ვერ იპოვით ვერც ერთ ტრენინგ კურსს იმ რაოდენობის საათებს, დაახლოებით 70 საათს ვასწავლით ჩვენ ინსტიტუტში თვეში, მეტსაც. ხო, ყველგან ასეა. ხო, ეს გამოდის 80 ევროცენტზე ნაკლები, ესე იგი უჯდება ერთი საათი. ეს არის სასაცილო. თქვენ ახსენეთ მოტივები, ერთი მოტივი, რომ აი სტუდენტების პროტესტი არ გამოიწვიოს, ვთქვათ, ხო, თუ თანხას გაზრდ. ხო, შეიძლება ესეც ხო მოტივებს ეხლა ვერ ვიმსჯელთ, იმდენი მოტივი განიხილეს უკვე, აზრიც არა აქვს ამ სპირალში შესვლას. მაგრამ ჩვენ ბოდიში არ გვიხსენებია კერძო უნივერსიტეტების თვის დაფინანსების შემცირების მოტივიც. ეს არა მხოლოდ სახელმწიფო უნივერსიტეტებს ურტყამს გარკვეულწილად ეს რეფორმა, არამედ კერძო უნივერსიტეტებს აცლის თუნდაც იმ მცირე თანხას. და ანუ ეს მოაკლდება სახელმწიფო უნივერსიტეტსაც, იმიტომ რომ უკვე ჩანს, ანუ თუ ესეთი დაბალია გადასახადი, ხო? საიდუმლო არ არის, რომ უნივერსიტეტს მაგ შემთხვევაში ინტერესი აქვს მეტი სტუდენტი მიიღოს, რაღაცნაირად ხო უნდა გაისტუმროს აკადემიური სტაფის და ადმინისტრაციული პერსონალის ხელფასები, ხო? ანუ თუ კიდე კვოტა შემცირდება და გრანტი იგივე რჩება, ხო, მაღალი ალბათობით უნდა ვივარაუდოთ, რომ დაფინანსება შეწყდება. რატო, აი რატომ უნდა ავნო თუნდაც დედა უნივერსიტეტს ესე, ხო, ესე ვთქვათ. თან მეორე არის, რომ თითქოს ჩანს, რომ კარგი სახელმწიფო უნივერსიტეტი გახდეს რაღაც ექსკლუზიური, რაღაც უფრო, ხო, აი, იმიტომ რომ გრანტზე ექნება ხელმისაწვდომი, ხო? ესე არ ხდება გაპრესტიჟულება უნივერსიტეტ, არ ხდება. თუ სურვილი არსებობს, რომ რაღაცა ექსკლუზიური და ძალიან პრესტიჟული გახადო ისევ სახელმწიფო თუნდაც დედა უნივერსიტეტი, ეს ან პირიქით დაფინანსების გაზრდით უნდა გააკეთო ეს აუცილებლად, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ 13, 14, 15 წელიწადი ერთი და იგივე ხელფასი ქონდეს ადმინისტრაციულ აკადემიურ პერსონალს ერთიანად, ხო, და ვერ მოამატო და სწავლის გადასახადი სულ ერთი და იგივე იყოს და გრანტის რაოდენობაც. უნდა გაუზარდო ხელფასები და რაც უნივერსიტეტს ეხლა ყველაზე მეტად აკლდა, ზუსტადაც იყო ეს კვლევის კომპონენტი, ხო? ის რომ კვლევა განხორციელდეს, კი ბატონო, ან რუსთაველის ფონდში, ან საერთაშორისო ფონდებში, ხო, ძალიან რთულია. როცა ესეთი დაბალი ხელფასებია, აკადემიურ პერსონალს უწევს, რომ ბევრი სალექციო საათები აიღოს უნივერსიტეტიდან უნივერსიტეტში ირბინოს. 90-იან წლებში გემახსოვრებათ, ეკა ჩვენ გვყავდა იურიდიულ ფაკულტეტზე აკადემიური პერსონალი, რომელიც დაღლილი მოდიოდა ლექციებზე, იმიტომ რომ 5-6 უნივერსიტეტში ასწავლიდა. ეხლაც ესეთი სიტუაცია გვაქვს. ხანდახან ამბობენ, რომ დამავიწყდა რომელ უნივერსიტეტში უნდა წასულიყავი და ლექციას აწარ. ეს კარგი ცხოვრებისგან კი არ არის. იმ ცუდი ცხოვრებისგან რეალურად ხელფასები დაბალია და ყველას მოწვეულიდან დაწყებული სრული პროფესორის ჩათვლით სჭირდებოდა ხელფასების გაზრდა. არა თუ შტატების შემცირება და სხვის ხარჯზე გამსხვა, არა, პირიქით და ამ დროს ჩვენ ვიგებთ, რომ მცირდება ეს, ნუ წლების რაოდენობა, რომ ეს დაარტყავს ბიუჯეტს. პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, 4 წლის ნაცვლად 3 წელი და 2 წლის ნაცვლად. ესე იგი, ხო, ანუ უკვე უწყვეტ სალსახაა, რა მდგომარეობა გვექნება და მეორე, რომ იმის ნაცვლად, რომ პირიქით შემოეტანათ დამატებით თანხები კვლევების გაზრდისთვის, რომ შენ ეხა ამდენი გრანტის წერა, ხო, წვალება, რაღაცა დამატებითი სტიმული შექმნილიყო. ხო, რომელიც გაიზომებოდა ობიექტური რეიტინგ, ვთქვათ, რა ვიცი მე, peer reviewed სამეცნიერო ჟურნალში, მაღალი იმპაქტ ფაქტორის მქონე ჟურნალში გამოქვეყნება, ხო, სტატიის, კი. აი, ესეთი კრიტერიუმით გაზომვადი, ხო, რაღაცა ის დამატებით დაფინანსება შემოეტანათ. ამაზე საუბარი საერთოდ არ არის. და რაღაც დროში დაბეჭდილება მრჩება, რომ გაღარიბებულები ვიყავით და უფრო მეტად გავღარიბდებით, რაც, ნუ, რა თქმა უნდა, ცუდი არის. მე ამ სამწუხაროდ ამას ვხედავ და პირიქით, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ჩვენ არაჩვეულებრივი ეკონომიკური ზრდა გვაქვს და ყველაზე წარმატებულები ვართ და ჩვენი შურთ დასავლეთში, ხო, რაღაცა სხვა მოლოდინი იქნება. ამ დროს რეალურად ეხა შიგნით გაურკვევლობა კიდე ყველაზე ცუდია, ხო, სტრესია. არ იციან ვინ დარჩება სრულ პროფესორად, ვინ წავა, ხო? თუ კი წლების რაოდენობა მცირდება, ბიუჯეტი მცირდება, შემდეგ ეტაპზე აუცილებლად უნდა გამოიწვიოს ამან წესით შტატების შემცირებაც და შესაძლოა შტატების შემცირების შემთხვევაში უკვე პოლიტიკური ნიშნითაც ისე მარტივად მოხდეს ადამიანების შემცირება, რომ ვერც ვერ არც არავინ დარჩეს, ვინც ამას გამოეკიდება და ხო, შეიძლება, კი. აღკვეთს და წინააღმდეგობას გაუწევს თუ ვთქვათ პოლიტიკური ნიშნით დაიწმინდება და დასუფთავდება უნივერსიტეტი ცოტა უფრო მეამბოხე პროფესურისგან ამასაც ვერ გამოვირცხავთ შემდეგ ეტაპზე. ასევე უნდა აღვნიშნოთ დაფინანსებასთან დაკავშირებით უცხოელი სტუდენტების ფაქტორი, რომელმაც ზოგადად ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში უმაღლესი განათლების ეტაპზე სერიოზულად გაუზარდა უნივერსიტეტებს, მათ შორის სახელმწიფო უნივერსიტეტებს შემოსავლის ჯამური შემოსავლები, იმიტომ რომ ეს იყო ალტერნატიული წყარო, სადაც 2250 ლარად ნამდვილად აღარ სწავლობენ უცხოელები, მათ განსხვავებული ტარიფი აქვთ, ინგლისურ ენაზე სწავლობენ, ზოგადად უფრო მეტი მოთხოვნებიც აქვთ სამწუხაროდ ქართველი აბიტურიენტებისგან განსხვავებით, მქონია ამასთან მეც პირადად შეხება და შესაბამისად უფრო დეტალურად მახსოვს ეს ყველაფერი ჩემი წინა გამოცდილებებიდან და გარკვეულწილად გაზარდა კიდეც კონკურენცია უნივერსიტეტებს შორის და შესაბამისად მე ჩემი აზრით ხარისხიც სწავლის საერთო ჯამში ინფრასტრუქტურის ხარისხი და ასე შემდეგ ყველაფერი გაუმჯობესა. თუ ამ შემოსავლის წყაროს წაართმევენ სახელმწიფო უნივერსიტეტებს, შესაბამისად უნდა ვივარაუდოთ, რომ ისინი სრულად გახდებიან დამოკიდებული სახელმწიფო ბიუჯეტზე და ამან შეიძლება დააბალანსოს პრესტიჟის საკითხი, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობდით, იმიტომ რომ უკვე უნივერსიტეტს არა იმის გამო აირჩევს აბიტურიენტი, რომ ის პრესტიჟულია, არამედ იმიტომ აირჩევს, რომ ის დაფინანსებულია სრულად და არ ემუქრება მის გრანტს არანაირი საფრთხე, არც დამატება არაფრის არ მოუწევს და შესაბამისად, როგორც 90-იანებში ვაკეთებდით არჩევანს უფასო სწავლაზე, ეს იყო მთავარი პრიორიტეტი მაშინ ძალიან ბევრისთვის და ამის შემდეგ ფიქრობდით უკვე. უფასოებს შორის, რომელი იყო უფრო კონკურენტული და ხარისხიანი, ისევ ამ არჩევანის წინაშე დადგებიან აბიტურიენტები და მათ აღარ ექნებათ იმის ფუფუნება, რომ წავიდნენ სხვადასხვა უნივერსიტეტში, წაიღონ თავისი გრანტი და იქ ისწავლონ, სადაც უნდათ. რა ხდება თქვენ გარშემო აი ეს მასწავლებლების პროფესორის პროტესტი არ ჩანს, არ იგრძნობა. იყო აქციები, ვნახე, გარკვეული ღონისძიებები გაიმართა, მაგრამ აი მაინც რაღაცნაირად არ ისმის ხმა. რატო? პირველ რიგში იმიტომ, რომ თუ განხორციელდა იქნებ ჩვენები დალაგდნენ, ეს ხომ არ არის, რომ ყველა დარწმუნებული ვარ, ყველა უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა ახლა სათითაოდ ცდილობს თავისი უნივერსიტეტი გადაარჩინოს და ამ რეფორმის ფარგლებში საუკეთესო პირობებს გამორჩეს და მოელაპარაკოს. საერთო ჯომში არც ამ მომენტისთვის არ მგონია რომელიმე სახელმწიფო უნივერსიტეტმა ზუსტად იცოდეს რა დაემართება. არა, მაგრამ დარწმუნებული ვარ ისინი ახლა კონკურენციაში არიან ერთმანეთთან, ვინ უკეთესად მოაგვარებს. ვინ უკეთესად მოაგვარებს რაღაც თვალსაზრისით გარდა ამისა, ანუ გადარჩება. ბუნებრივია ეხლა რაღაც პირდაპირ ვთქვათ, ან ერთი ან მეორე უნივერსიტეტისადმი მთლიანად ესე განადგურება და უთხრან უცებ რომ კი არსებობს რაღაცა რამდენიმე უნივერსიტეტი, რომელსაც ფაქტობრივად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს ყველაფერი, რაც იმ უნივერსიტეტებს აქვთ. და შესაბამისად უცებ შეიძლება უთხრან, რომ თქვენ საერთოდ არა, არ გვჭირდებით. შეიძლება ეგეთი რაღაცაც მოხდეს, მაგრამ ასე რადიკალურად შეიძლება არ მოხდეს, ესეთი რადიკალური სცენარით არ წარიმართოს და ასე ვთქვათ, გადაანაწილონ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ეს სპეციალობები, იქ სხვა უნივერსიტეტს სხვა სპეციალობები და ასე შემდეგ. და ბუნებრივია, ეხა იქნება აქ მომენტი დავა იმასთან დაკავშირებით, რა არის უფრო რომელი უნივერსიტეტისთვის უფრო ტრადიციული. ესე რო შევხედოთ, აი მაგალითად, თუ სხვა უნივერსიტეტებზე ვისაუბრებთ, ვიცით ეხლა თუ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორია, ფილოსოფია, სამართალი, ასე შემდეგ. ამავდროულად ლირიას სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის ფსიქოლოგია, პედაგოგიკა, უცხო ენებიც, ის უცხო ენების უნივერსიტეტი იყო და ასე შემდეგ, თუმცა უცხო ენები ასევე. ანუ დავაბრუნოთ 80 დაახლოებით 2000-იანებამდე როგორი განაწილებაც იყო საბჭოთა ტრადიციების. განაწილებაც იყო დაახლოებით, აი ესე შეიძლება ესე მოხდეს. შეიძლება ასე არ მოხდეს, არ ვიცი. ეხა ეს ყოველ შემთხვევაში ყველას მოლოდინი ეს არის რაც გვინახავს. დაახლოებით ესე უნდა მოხდეს, თუ მართლა აი ამ ტრადიციის და იმას გაყვებიან და ამით თუ იმსჯელებენ, შეიძლება რაღაც უფრო რადიკალური სურათი მივიღოთ და რაღაც სხვანაირად მივიღოთ, ან შეიძლება ვთქვათ ისეთმა უნივერსიტეტებმა, რომელსაც ასე ვთქვათ დუბლირებული აქვს, იგივე პროგრამები აქვთ, რაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს და თუ თქვეს, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი უეჭველი დარჩება და მაშინ იმან გადაწყვიტა ლოკაცია შეიცვალონ. ანუ ეს რაღაცა მოლაპარაკების საკითხი გახდება ალბათ. რატომ ვაკეთებთ ამ ყველაფერს? აკეთებენ, ჩვენ არ ვაკეთებთ. რატომ ვაკეთებთ? ნუ რა ეს არის უბრალოდ ამათი ხედვის საკითხი, ესე გადაწყვიტეს, მაგრამ ეხა რა თქმა უნდა შეიძლება და სხვანაირადაც გაკეთებულიყო, არაფერი არ შეცვლილიყო და ახლობით ისეთნაირად დარჩენილიყო, როგორც დღეს არის, მაგრამ საერთო ჯამში მეც დიდხანია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ვარ და მინდა გითხრათ, რომ იმ ფორმით, რა ფორმითაც არსებობს, თავისებურად ამოვწურა თავისი თავი, იმიტომ რომ შიგნიდან რაც მინახავს, თუნდაც ამ აკადემიურ პერსონალთან დაკავშირებით და თავის, ანუ სწავლა-სწავლების მდგომარეობასთან დაკავშირებით, შესაცვლელი ნამდვილად არის, მე მგონი ამაზე ყველა. მაშინ ლოგიკურად მინდოდა ამ კითხვამდე მისვლა და ბარემ თქვენი პასუხიდან გადავალ. რომ არ იყოს ეს სახელმწიფო უნივერსიტეტები ასე ჩამოკიდებული და აი ხვალიდან რო უფრო მეტად იქნება ჩამოკიდებული სახელმწიფო ბიუჯეტზე და ნებისმიერი მთავრობის პოლიტიკურ ნებაზე, რომ იყოს ყველა ერთმანეთთან კონკურენციაში იყოს კერძო და არ ვითხოვდეთ ჩვენი დედა უნივერსიტეტების უკეთესად დაფინანსებას და ამის ნაცვლად ვითხოვდეთ მათ სრულად გათავისუფლებას და თავისუფალ ცურვაში. გადარჩება ზოგი გადარჩება ბუნებრივია, მაგრამ აი ეს იქნებოდა ალბათ რადიკალური რეფორმა მართლა, რომელიც რა თქმა უნდა შეიცავს რისკებს, მაგრამ ძლიერები აუცილებლად გადარჩებოდნენ და საბოლოო ჯამში მივიღებთ. ამაზე ბარემ თქვენი მოსაზრებით. მაგაზე ვთანხმდებით. მე მგონი, რომ ყველა საუკეთესო არის ის, ვინც კონკურენტულ გარემოში გადარჩება. ნუ ხანდახან არის საჭირო, რომ რაღაც დარგებს დაეხმარო, ხო, მაგრამ. საბოლოო ჯამში, ნუ კონკურენცია გადაწყვეტს ვინ უნდა იყოს, ხო? ბაზრი ერთი ეს პრინციპი. მეორე, აი რაც წინა კითხვაში ახსენეთ, აი უცხოელი სტუდენტებისთან ხო ეს თქვეს, რომ აი სახელმწიფო უნივერსიტეტს თან კომერციალიზაცია რა საჭიროა და ხო არ მარტო ეგ არ არის, ანუ მაგ ამბავშიც გაურკვევლობაში ვართ. ეხლა მაგალითად ჩემთან ინსტიტუტში ჩვენ ყველა პროგრამა ის ინგლისურ ენაზე ვახორციელებდით, ვიდრე საბაკალავრო არ ავაწყე, საბაკალავრო ბილინგვურია, ქართულ-ინგლისურ. აი, როდესაც ერაზმუსის მივლინებები დაიწყო 2004-ში, ჩემს აუდიტორიაში ვითარება შეიცვალა რადიკალურად, როგორც კი პირველი ერაზმუსის სტუდენტი მე პატარა ჯგუფები მყავდა, ეხა ბევრნი ვართ ბაკალავრიატი, რადგან მაქვს, მაგრამ პატარა ჯგუფში შეიცვალა ვითარება, შეიცვალა სტუდენტის მენტალიტეტი, დამოკიდებულება სწავლისადმი, ის როგორ სერიოზულად მოეპყრო. სხვა კონკურენცია. ხო, რაც არ უნდა ვთქვათ, რომ ეს 1125 ლარი თუ 2250 ლარი. ბევრია, სინამდვილეში ბევრი არ არის და პირიქით სტუდენტები ამ გადასახადს აგდებულად უყურებდნენ ბევრი მათგანი ყოველ შემთხვევაში ჩემთან ინგლისურენოვან პროგრამაზე ენა რო იცის სტუდენტმა და რაღაც ხო თავიდანვე დასაქმებული რო არის და უცებ ნახეს ევროპელი სტუდენტი, გერმანელი, ფრანგი სტუდენტი, ნიდერლანდებიდან ჩამოსული სტუდენტი, რა ვიცი, ბრიტანელი სტუდენტი და მათ გარშემო სამყარო შეიცვალა, ამან შეცვალა ლექტორების დამოკიდებულება და ვერ აი წარმოუდგენლად შეიცვალა სწავლა, სწავლების ხარისხი, დონე, მეთოდები, ხო, აი საბოლოო შედეგები, არის learning outcome-ებს ვეძახით, ხო, აი იმ მიზნებზე გასვლა სხვანაირად გახდა შესაძლებელი, რაც ჩვენ პროგრამაში გვიწერია, ხო, სწავლის შედეგების გაზომვა სხვანაირად დავიწყეთ მერე და ეს იყო რაღაც ერთგვარი რევოლუცია მოხდა, ხო? ეხა მაგასთან დაკავშირებითაც გაურკვევლობა, ანუ თქვეს რომ გამონაკლისი იქნება, მაგრამ კონკრეტულად არ ახსნეს რა გამონაკლისი, აი რა თქვით რომ რატო არ აპროტესტებენ? გაურკვევლობა, აი მაგალითად ოცნების მხარდამჭერებმაც გააპროტესტეს ის, რომ ბოლონიის პროცესთან თავსებადი აღარ იქნება სასკოლო სისტემა, ხო, მე-12 კლასი. ნუ მანდ უკან დაიხია მთავრობამ და არჩევანი დატოვეს. იმიტომ გაიხიეს, რომ გარკვეულობა იყო. ჩვენ ხო ხა უმაღლეს განათლების გაურკვევლობაში ვართ. იქ გარკვეულობა იყო, კონკრეტულად დაინახეს, რომ აი მე-12 კლასი რო აღარ იქნება, ჩვენი შვილებისთვის ეს არის პრობლემა და გააპროტესტეს. აქ ჯერ ვერ გაიგებ რა უნდა გააპროტესტო. არავინ ვიცით ჩვენი ბედი რა იქნება. აქედან დავიწყოთ. ვინ რჩება, ვინ მიდის, რა კონფიგურაცია, რა რა სტუდენტების კვოტას გვიტოვებენ, ხო? აი ჩემი ინსტიტუტი დავიწყეთ, აი ძალიან პატარა ინსტიტუტი იყო. ეხა ინსტიტუტი არის მთლიანად, აი რასაც ქვია self-sustainability დასავლეთ დონორებს რო უყვართ მაგის თქვა, შენ თავს ინახავ. მდგრადი. მთლიანად მდგრადია ინსტიტუტი. არც ფაკულტეტის დაფინანსება გვჭირდება, არც უნივერსიტეტის დაფინანსება გვჭირდება. პირიქით, ჩვენ გავხდით საერთო ბიუჯეტში კონტრიბუტორები. მცირე თანხით, მაგრამ მაინც ხო ვეხმარებით, ხო, რაღაც. ესე იგი, ჩვენ ყველაფერს თვითონ ვუფინანსებთ ჩვენ თავს. კარგი, ავტორიზაციას დაგვასახელეს როგორც საუკეთესო best practice, საუკეთესო ესეთი პროგრამა, ხო რა. რაღაცაში გაზომვადი ხო უნდა იყოს, მაგრამ მერე არ ვიცით რა ობიექტურ კრიტერიუმებს აიღებენ, ვინ დარჩება, ვინ წავიდეს, ვინ სად გადანაწილდეს, რას დაეყრდნობა, ეგეც გაურკვეველია. მერე თქვეს, რომ აი მაღალი ხელფასი უნდა ქონდეს სრულ პროფესორებს და დანარჩენებზე რაღაც ვერაფერი. ეგ ხო ნუ უნდა ვივარაუდოთ, რომ სხვებში რომ მცირდებათ. თუმცა ხარისხს ხო იმით ვქმნით, რომ ჩვენთან ყოველ შემთხვევაში ესე იყო, რომ ნელა ვცდილობთ გაგვეზარდა ხელფასები, ხო, ჰონორარები. მით უმეტეს ინფლაციის პარალელურად გარდაუვალია სხვაგვარი შეინარჩუნო ნორმალურად. ეს თუ აღარ იქნება, ხო, ეს თუ აღარ იქნება, მაშინ რითი უნდა დააინტერესო აკადემიური პერსონალი, რომ მარტო ქართულ ენაზე კი არა, ინგლისურადაც იკითხოს, რომელიც ორმაგი შრომაა, სამაგი შრომაა, ხო? და თურმე ეს ენთუზიაზმზე უნდა აკეთოს, ხო, აი ამიტომ აი ჯერჯერობით სად რა უნდა გააპროტესტო ვერ გაიგებ, ხო? მერე თქვეს, რომ ეს უნდათ იმიტომ, რომ გაიყიდოს შენობები, ხო? ეგეც ზუსტად არ ვიცით. ანუ ესეთი გაურკვეველი ვითარება ძალიან დიდი ხანი არ ყოფილა ამ სივრცეში და. საიდანაც უნდა ყოფილიყო დაწყებული რეფორმა, იქიდან არ დაიწყეს. აი, ერთს დავამატებ თუ შეიძლება. მე ყველაზე დიდ პრობლემას ვხედავდი იმაში, რომ სკოლიდან რომ მოდიან საბაკალავრო პროგრამაზე, უდიდესი ჩავარდნა აქვს სტუდენტებს და ჩვენ პირველკურსელებთან გვიწევს არნახული შრომა და ცალკე მოლაპარაკებებია გასამართი ლექტორებთან, რომ გთხოვთ პირველკურსელებს ასწავლოთ. არავის უნდა იმ ხელა შრომა, აი, ხო? ამაზე არ უფიქრიათ, რომ სკოლაში რაღაცა დიდი პრობლემა არის და მერე იმას უნივერსიტეტის გამოსასწორებელია შარშან დაგვიძახეს, რომ ქართული უნდა ასწავლოთ. მერე აღვშფოთდით, იმიტომ რომ შენ რატო არ ასწავლე 12 წელი? ქართული ვის? ბაკალავრ ქართულ ბავშვებს? ქართულ ბავშვებს 12 წელი რატო არ ასწავლე შენ რატო მაიძულებ მე როგორც სახელმწიფო რომ კრედიტი დავამატო, კიდე ამაზე დრო დავხარჯო, თანხა დავხარჯო და მერე ეს დავაინტეგრირეთ აკადემიური წერის კომპონენტში რაღაცა, ხო, რატო გამოგვაგონებინეთ ახალი რამე, ხო? ანუ რაღაც ესე იგი დიდი ჩავარდნაა თქვენც ეს ალბათ წაკითხული შინაარსის ნაწილში რომ სამაყო ადგილზე გავედით პიზას ტესტებში, ალბათ მას ხო. მოხდა. მაგრამ ეს ხო იმის სკოლის გამოსასწორებელია და არა უნდა ყველაფერი ჩვენი გამოსასწორებელი რატო არის, ხო? თქვენ უსმენდით პირველ ბლოკს ალბათ ახალი ფორმების შემოღებით და ერთიანი ერთნაირი სახელმძღვანელოებით ყველა ბავშვის სწავლებით, ალბათ ეს პრობლემა გადალახული იქნება და აღარ მოგიწევთ პირველ კურსზე ქართული ენის სწავლება ქართველი ბავშვებისთვის. სულ რამდენიმე წელიწადი უნდა გავუძლოთ და შემდეგ ეს რეფორმა აუცილებლად გამოიღებს შედეგებს. ნათია, გადმოვალ იგივე შემაჯამებელი კითხვით. იქნებოდა თუ არა, პრინციპში ამაზე უკვე გამეცით პასუხი, რომ თანაბარ კონკურენციაში დაგვენებებინა თავი სახელმწიფოზე ჩამოკიდე უნივერსიტეტების აკიდებისთვის და ოდესმე მომავალში, როდესაც გვეყოლება ცოტა უფრო საღად მოაზროვნე მთავრობა, რომელიც შეელევა იმ ბერკეტს, რაც გულისხმობს სკოლების და უნივერსიტეტების სახელისუფლებო პარტიის გავლენის ქვეშ ყოფნას, რა იქნებოდა შემდეგ? იქნებოდა თუ არა ეს გამოსავალი? თუ ჩვენ დავიწყებ სასურველ მომავალშითაც მაშინ ვიტყვი, მეც ზოგადად მგონია რომ საერთოდ სახელმწიფო არც ერთი არ უნდა იყოს, არც ერთი უნივერსიტეტი. მთლიანად კერძო უნდა იყოს ყველა. ბევრად უფრო ჯანსაღად მოიქცევიან, ასე ვთქვათ რა, და უფრო სხვანაირად კონკურენტულ გარემოში თავის თავს უფრო კარგად მოუვლიან. იმ შემთხვევაში თუ მივედით იმ მდგომარეობამდე, რომ უმეტესი წილი უნივერსიტეტებისა იყოს უფრო კერძო ან ძალიან ავტონომიური ან რაღაცა, ბუნებრივია ეს კარგი იქნება, მაგრამ ჯერჯერობით ამას პირი არ უჩანს, მაგრამ ნახეთ როგორ არის საქართველო რაღაც მომენტში თითქოს მიდის უფრო სოციალ-დემოკრატიის კუთხით. ის რაც გერმანიამ გააკეთა მეორე მსოფლიო ომის მერე. დიდწილად დაფინანსება social welfare-ი, რასაც ქვია და დაფინანსება, ასე ვთქვათ, ბევრი ასპექტის იქ რაღაც ჯანმრთელ ჯანდაცვის დაფინანსება, სწავლის დაფინანსება და ასეთი. მთლიანად როცა სახელმწიფო იღებს საკუთარ თავზე. სახელმწიფო თავის თავზე იღებს მოქალაქეებზე ზრუნვას და ამ ზრუნვის ეგიდით მათ მართვას. თუ იქ მაშინ მეორე მსოფლიო ომის მერე, როდესაც ეს გააკეთეს დაუშვათ იქ გერმანიაში, როდესაც ჯანდაცვის პროგრამა ბრიტანეთში შემოიღეს მერე და ასე შემდეგ, ეს ძირითადად იყო განპირობებული სხვათა შორის მარქსიზმის შიშით და საბჭოთა კავშირის შიშით, რომ აი ოღონდ ეგ არ გახდეს პოპულარული და მოდით ხალხს რაღაც მივცეთ. იქ ან გადასახადები გავზარდოთ და ამის ხარჯზე, ასე ვთქვათ, გავზარდოთ დახმარების პროგრამა. ასეთ ქვეყნებში, როგორც წესი, გადასახადები არის ძალიან მაღალი. ჩვენ შემთხვევაში ეს გადასახადები ესეთი მაღალი არ არის. და თუ გადასახადები მაღალი არ იქნება და ეს ამხელა დაფინანსება წავა ბევრ რაღაცაზე, საიდან ეს ამხელა ბიუჯეტი საიდან გვაქვს მაშინ? ანუ საიდან არის ეს დაანგარიშებული, რომ ამას ეს იმას ნიშნავს, რომ შემდეგ ეტაპზე ესე იგი გადასახადებს გაცილებით უფრო ან აწევის პერსპექტივა ელის, ან აგეთ ჯარიმებით მაგალითად ბიუჯეტი მე მგონი ძალიან კარგად ივსება, იმიტომ რომ მარტო ხო არა არ ეყოფა, ცხადია, მაგრამ პოლიტიკა იმისკენ მიდის, რომ გამონაკლისოდ ყველანაირი ტიპის ჯარიმა. როგორც შევარდნაძის დროს იყო ფასიანი და უფასო სექციები, ხო? უფასო იყო რაღაც. ელიტარული. არა, ჯერჯერობით ეს არ დავუანონსებთ. ჯერ არ დავუანონსებთ, ჯერ თქვეს, რომ ყველა ვინც ისწავლის უფასოდ ის, ვინც ჩაირიცხებაო. თუმცა აი კითხვა საიდან, ხო, ყველას გვებადება ეგ კითხვა, რომ საიდან მოაქვთ მაშინ თანხები და ხო ერთი ეგ იქნება. განათლების რეფორმა ძვირი რეფორმა, ის რასაც ეს ამბობენ ის რომ მთლიანად განხორციელდეს, თავისი ინფრასტრუქტურული ჩანაფიქრით იქ და იმის დაფინანსების ძალიან ძვირი ჩნდება. მე პირველ რიგში, როდესაც ამაზე პირველად მკითხეს, აზრი ვიკითხე ზუსტად ეს საიდან. ანუ ფინანსურად საიდან? იქ რაღაცა ყველა რამდენიმე ქალაქში უნივერსიტეტის აშენება თავისი მთლიანი კამპუსებით იქ ან გადათამაშდება თანხები. სავარაუდოდ ხო, უფრო და რეალურად იგივე სიტუაცია იქნება და იგივე ბიუჯეტი ექნება ყველაფერს. მაგრამ იქ ინფრასტრუქტურის აშენებას მაინც კიდე დიდი დრო უნდა. იქ კიდე დიდი რესურსი უნდა. არ ვიცი. ცოტა სკეპტიკურად ვუყურებ, რამდენად შესაძლებელია. ნახოთ, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ამ თემაზე ჩვენ კიდე მოგვიწევს ვატყობ საუბრის გაგრძელება თქვენთან ან სხვა ამ თემის გულშემატკივრებთან ერთად მომავალშიც, იმიტომ რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც ახდენს ჩვენი რეალობის და ჩვენ მომავალი თაობის ფორმირებას და რამდენიც არ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ უკეთესი გზა იქნებოდა ყველა კერძო იყოს, ფაქტია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჯერჯერობით არის გამომდინარე სხვადასხვა წინაპირობებიდან და სტიმულებიდან სახელმწიფო მართველი პარტიების, ვინც არ უნდა იყოს ის ხელისუფლებაში, მათი გავლენის ქვეშ და მათი ბედი წყდება, ასე ვთქვათ, ზემოდან როგორ გადაწყვეტენ, აი ამის მიხედვით, რომელ მინისტრს როგორ მოუნდება ეს, იქნება ეს საშუალო განათლების ეტაპზე თუ უმაღლესი განათლების ეტაპზე, ამიტომ ეს არ არის უმნიშვნელო საკითხი ჩვენი ქვეყნისთვის და ვეცდებით, რომ ხალხის ყურადღება ამ თემას მივაპყროთ პერიოდულად და უფრო მეტი თანამოაზრე ვიპოვოთ, ვინც კრიტიკულად შეხედავს დაანონსებულ რეფორმებს და მხოლოდ აღტაცებით არ დაუკრავს ტაშს, როდესაც გაიგონებს, რომ რაღაც გახდება უფასო და რაღაცას სახელმწიფო დააფინანსებს, იმიტომ რომ როგორც წესი, ყველა უფასოს უკან იმალება რაღაცა სათაგურში და ამიტომ ყოველთვის გვჭირდება, რომ ვიყოთ, გვქონდეს 10 თვალი და 10 ყური და ვიყოთ ყურადღებით. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გემშვიდობებით, დროებით.